დილა მშვიდობის დღეს 13 ივლისია, მე გიორგი ისაკაძევა, წარმოგიდგენთ საქმიან დილას და პირველზე BMG-ს სახელით ყველას წარმატებულ ბარაქიან და მშვიდობიან დღეს გისურვებთ. ვიდრე განახლებულ მინისტრთა კაბინეტს არ ადგენდნენ, მთავრობამ ბევრი იმსჯელა სხვადასხვა საკითხებზე და ერთი კვირის წინ ახლობით მოკლედ ამ კვირის განმავლობაში მთავრობის ხდომაზე 12 იყო, მთავრობის ხდომის დღის წესრიგში იყო 12 საკითხი. და მათ შორის არის კანონის პროექტი საქართველოს საგადასახადო კოდექსში ცვლილებების შეტანის შესახებ, რომლის თანახმად 2011-12 წლებში დარიცხული საგადასახადო დავალიანება 2013 წლის 1 იანვრის მდგომარეობით ჩამოეწერებათ იმ კომპანიებს, რომლებიც იძულებულნი იყვნენ ამის გამო კომერციული საქმიანობა შეეჩერებინათ. საუბარია 30,000-მდე კომპანიაზე. უკაცრავად, რომელსაც ჯამურად 550 მილიონ ლარამდე საგადასახადო დავალიანება ჩამოეწერებათ. რის გამო მთავრობის ადმინისტრაციას თავის განმარტებით ბარათში ვებგვერდზე ჯერ არ დაუკონკრეტებია, მაგრამ მეჭვი მაქვს საფუძვლიანი, რომ იმ 9 წლიდან, სისხლიანი 9 წლიდან 2, ანუ 11-12 წლებში და ვის რა დაერიცხათ და მერე კაცმა არ იცის რა მიზეზით, მაგრამ შეწყვიტეს საქმიანობა კომპანიის, სწორედ ეს შეიძლება იყოს სუბიექტური მიზეზი. და მათ შორის ხელყოფაც მათი საკუთრების და თავისუფლების რისი ფაქტების მრავლად იყო იმ პერიოდში და იმ წლებში, ან შესაძლოა სრულად თაღლითობაც იყო, რომელიც არც იმ პერიოდში და არც ახლა აკლია ქართულ ბიზნესს. ანუ არ აკლია თაღლითები. ხო და ჯამში ამათ ყველას გულისხმობ ერთად აღებული ქართული ოცნების მთავრობა კონკრეტულ კრიტერიუმებზე დაყრდნობით და იმედია ეს გაცხადდება რა კრიტერიუმებია. მამუკა ბახტაძის კაბინეტი 550 მილიონ ლარამდე ჩამოაწერს. ეს ეთყობა ხაზგასმულად უიმედო თანხებია და იოლათელებიან. ჩვენ აუცილებლად მოვიკითხავთ ამ თემას და მალევე დაუბრუნდებით და ისე იმედია ეს კანონპროექტი არ გაიზიარებს. რამდენიმე კურიოზული ჩანაწერის ბედს ქართულ კანონმდებლობაში, რომელიც მრავლად არის წარმოდგენილი, მათ შორის არის სუიციდის, ანუ თვითმკვლელობის მცდელობის შემთხვევაში, უпростоოდ თვითმკვლელობის წარუმატებელი მცდელობისთვის, იცოდით, საქართველოში არის დაწესებული სასჯელი და ჯარიმა არის 500 ლარი. ესე იგი, გარდა იმისა, რომ შეეცდები, რომ თავი მოიკლა და არ გამოგივა, კიდე ზემოდან მოკლედ მგონი თავის მოკლასაც მშვიდად არ გვაცლიან ამ ქვეყანაში და რა ვიცი. და ამაზე სხვა არაფერი არ მახსენდება გარდა აი ამ ძალიან ტკბილი სინქრონისა. თავზევი ძალა არა, თავს ვერ მკლავდა. ისე ამ გვიან შეხედვარი რომ მეიკლა კაცმა დავის ჯობია, მაგრამ ცოდვაო, იქნევი აღარ მიგიღებენა და არც იქნენი მიიღონ, არც აქ ანაგავჩე და საიძებიდე, რა ვიცი. ჯანმრთელობა არ მოგაკლოთ გამჩენმა და ყველა ღმერთმა რელიგიური წამსის და აღსარების მიუხედავად, მოდი ჩვენ მივყვეთ ქართული კანონმდებლობის მონიტორინგს და ბევრი მარგალიტებით შეგამკობთ მომავალშიც. მოდი მთავრობის ხდომას და მის წესრიგს დაუბრუნდეთ, ჯარიმები და სუიციდები შორს ჩვენგან. მთავრობამ ასევე დაამტკიცა განკარგულება საქართველოს სახალხო დამცველის აპარატისთვის მთავრობის სარეზერვო ფონდიდან თანხის გამოყოფის შესახებ, რომლის თანახმად საქართველოს სახალხო დამცველის შენობის იჯარისთვის 514,845 ლარი გამოეყო. მე რამდენადაც ვიცი, ეს შენობა შედარებით ახალი აშენებულია, ანუ რამდენიმე წლის წინ სულ და ფაქტია, რომ მცირედი მიწისძვრის პირობებში ნინო ლომჯარიას ოფისს აღარ მიეცა საშუალება ადგილზე შრომა გაეგრძელებინა და მაინტერესებს უბრალოდ ვინმე თუ მოიკითხა დამპროექტებელი, ინჟინერ-მშენებელი, შემდგომ პროექტის დამამტკიცებელი, ექსპლუატაციაში მიმღები. თუ იმ ეკონომიკის სამინისტროს მიერ წლიური 800,000 დოლარიანი იჯარის არ იყოს, რომ ვიხდიდით ბელინსკის ქუჩაზე შენობაში და ეხლა 9 მილიონი უნდა ვხარჯოთ იმაში, რაშიც არ უნდა დახარჯულიყო. თუ რა პრობლემაა? პრობლემაა და მერე როგორი. ეს თემა არის მისახედი და ყველა სხვა ხარჯთან ერთად ამასაც ძალიან ხშირად გაგახსენებთ. ხო, კიდევ არის ის, რომ მიუხედავად იმისა, რომ გუშინ წარდგენისას არ ახსენეს ლევან დავითაშვილის უწყება საქართველოს მთავრობის დადგენილებით გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს შესაბამისი პროექტების მართვის სააგენტო საქართველოს მთელ ტერიტორიაზე
ფერმათა და ფერმერთა რეგისტრაციის პროექტს იწყებს. მთავრობა ამბობს და სხვა შორის ესეც ყურადღება მისაქცევია, რომ პროექტის ფარგლებში საქართველოს მასშტაბით სასოფლო-სამეურნეო საქმიანობით დაკავებულ პირთა აღრიცხვა დაგეგმილი, რაც მნიშვნელოვანი საინფორმაციო ბაზას შექმნის და გააჩენს შესაძლებლობას მიზნობრივი სხვადასხვა მასტიმულირებელი პროექტის პროგრამის განხორციელებისთვის და ამისთვისაც არის სწორედ ეს სამიზნე ჯგუფები შერჩეული. პროექტის ბიუჯეტი 1.300.000 ლარია და მისი პირველი ეტაპის დასრულება 2018 წლის ბოლოსთვის იგეგმება. კიდევ მთავრობამ ამის წინასწარმეტყველზე იმსჯელა და არ მოახვედრა რელიზში, თუმცა მისცა მსვლელობა და მე მგონი კურთხევად შემდეგ საკითხებს, რომ კომპანია Royal Developments და ასევე 60 ქულო ეკლესიას ცალ-ცალკე ცხადია, პირდაპირ მიყიდვის წესით კომპანიას და უსაწყისოდ რა თქმა უნდა ეკლესიას გადაეცა ქონება. აი რა სახის მოცულობის ან ღირებულების დანიშნულების რა მიზეზებით არის გადაცემაზე ჯერ არ ვიცით, მიმართავთ, ვიპასუხებენ და გვეცოდინება. ამასობაში ვიცით ის, რომ როლანდ ბლადაძის გახმაურებული საქმის დასასრულის სრული ვალიდაცია მოახდინეს მთავრობის თომაზე და შესაბამისი განკარგულების პროექტის მიიღეს, რითაც უზენაესი სასამართლოს გადაწყვეტილების აღსრულება მოხდა. კიდევ ერთი შედარებით ბუნდოვანი საკითხი ესეთი სათაურით არის სამთავრობო ვებზე, მთავრობის განკარგულების პროექტი, შპს ანაკლია 2018-ის სახელმწიფო საკუთრებაში არსებული 100%-იანი წილის მართვის უფლებით, პირდაპირ გადაცემის ფორმით აბაშის, ზუგდიდის, მარტვილის, მესტიის, სენაკის, ჩხოროწყუს, წალენჯიხის, ხობის მუნიციპალიტეტებისა და ქალაქ ფოთის მუნიციპალიტეტის ადმინისტრაციულ საზღვრებში სახელმწიფო რწმუნებულის გუბერნატორის ადმინისტრაციისთვის გადაცემის შესახებ. თემა ეხება ანაკლიას და საკმაოდ გახმაურებულ ისტორიას, რომელმაც სამთავრობო კულუარებში არაერთი მწვავე დაპირისპირება გამოიწვია და ბევრიც შეიწირა. ამიტომ რას ნიშნავს ეს განკარგულების პროექტი? ვისთვის მომზადდა ის? რჩება თუ არა ლევანშონია გუბერნატორად, თუ მას ჩაანაცვლებს სხვა, იგივე სოზარ სუბარი, ესეც მოსაკითხი იქნება. კიდევ არის ის, რომ თბილისის მერმა, ან შეიძლება მისმა მოადგილემ წარმომადგენელმა წარმოადგინეს საკითხი მთავრობის თომაზე საქართველოს მთავრობის დადგენილების პროექტი მშენებლობის ნებართვის გაცემისა და სანებართვო პირობების შესახებ. ეს არის ცვლილებები მთავრობის 2009 წლის 24 მარტის დადგენილებაში, 57 დადგენილებაში. თემა სუპერ მნიშვნელოვანია. ჩვენ ჯერ კონკრეტულად არ ვიცით რა ცვლილებების ინიციატივით წარდგა კალაძე, თუმცა სუპერ მნიშვნელოვანია გეტყვით რა მიზეზით. სულ უფრო და მეტი კომპანიისგან და ბიზნესისგან მოგდის ჩივილი და დასაბუთებული პრეტენზიები, რომ ქალაქის არქიტექტურის სამსახური არის სრულ სტაგნაციაში, არ იღებენ გადაწყვეტილებებს, პროექტები არის შეწირებული, ბიზნესში და კონკრეტულად ამ ინდუსტრიის მიმართულებით არის სერიოზული პრობლემები. ბიზნეს მედიას მოკითხვის სერიოზული სამიზნე გახდება ეს თემა, მიუხედავად იმისა, რომ ამ კვირაშიც არაერთი ყურადღება და ჩვენი სატელევიზიო პროდუქტი მიუძღვენით, თუმცა ყველაფერი კიდევ წინ არის. და ეს არ არის სრულად ამბები, რაც უკვე მოვიკითხეთ და გავამზადეთ თქვენთვის. წინ ძალიან საინტერესო თან საქმიანი დილა გელით. 13 ივლისს დილას საქმიანად იწყებენ. მარიამ ადამია და ნიკა დვალიძე, ალექსი პეტრიაშვილი და მისი სტუმარი პასკალ მენიე. გვესტუმრება რამაზ კუკულაძე, წიგნის დროს ნინი ამაჭარაშვილი და დათო გორგილაძე ეკოდეისაძეს უთმობენ. გვერდდება ელენე კვანჭილაშვილი. დილა საქმიანია TV პირველზე. ამასობაში ვიდრე დავამშვიდობებოდით კვირიკაშვილის კაბინეტს მაისის 7-ნახევარიანი ეკონომიკური ზრდის ფონზე და მიზეზი UNICEF-თან ერთად არასაკმარისი რეფორმები იყო ვეგებებით ახალ მთავრობას, რომელიც გაციფრულებას და რეფორმების დაჩქარებას გვიხადის. ხო და ვიდრე მათ უკეთ გაგაცნობთ, კარგი ამბავი მაქვს ჩვენთვის და მთავრობისთვისაც. საქართველოს გლობალური ინოვაციების ინდექსში დაწინაურდა, მსოფლიო რეიტინგში 59 ადგილზეა, სარეიტინგო ქულა 100-დან 35.5-დია. რეგიონის ქვეყნებში საქართველოს მე-6 ადგილს იკავებს და გასულ წელთან შედარებით მაჩვენებელი 9 კოეფიციენტით არის გაზრდილი. GII-ის რეიტინგი მსოფლიოს 126 ქვეყნის ინოვაციურობას ზომავს. ინოვაციურობას ზომავს 126 ქვეყნის 80 განსხვავებული კრიტერიუმის მეშვეობით აღნიშნული ქვეყნები მსოფლიოს
მშპ-ს 96%-ზე მეტია, კრიტერიუმებს შორის არის პოლიტიკური გარემო, განათლება, ინფრასტრუქტურა, ბიზნეს გარემო. საქართველოს საუკეთესო შემდეგი მიმართულებებით აქვს, აქ ძალიან მნიშვნელოვანია ეს კრიტერიუმები ვიცოდეთ. 10 სარეიტინგო ქულიდან 71.9 და მსოფლიოში 39 ადგილი სწორედ ამ კრიტერიუმში აქვს, სწორედ ერთიანდება ქვეყნის პოლიტიკური გარემო, რეგულაციების გავლენა და მასზე და ბიზნეს გარემო. ყველაზე ცუდი შედეგი კი საქართველოს ბიზნესის დახვეწილობის, ანუ ეგრეთ წოდებული business sophistication-ის მიმართულებით აიღო. აქ 25.7% გვაქვს, პროცენტი არა, ქულა გვაქვს, პროსტორად 91 ადგილზე ვართ. მიზეზი შემდეგია, რომ აღნიშნული კრიტერიუმი ზომას ერთის მხრივ სამუშაო ძალის შესაძლებლობებს, ხოლო მეორეს მხრივ თუ რამდენად ხდება კომპანიების მხრიდან თანამშრომელთა გადამზადება. ამ კრიტერიუმებით საქართველოს მსოფლიოში 92 ადგილზეა, რადგან ფირმების მხოლოდ 10.5%-ის თავაზობს თანამშრომლების გადამზადებას. 105 ადგილზეა საქართველოს სასწავლებლებისა და სხვადასხვა სექტორების კოლაბორაციის კრიტერიუმში სამეცნიერო მიმართულებით. 92 ადგილზეა საქართველოს ქვეკრიტერიუმში, რომელიც ინტელექტუალური საკუთრების მაჩვენებელს ასახავს მთლიანად სავაჭრო ბრუნვაში. საქართველოს ინტელექტუალური საკუთრების გადასახადები მთლიანი ვაჭრობის მხოლოდ 0.2%-ია, ეგრეთ წოდებული ICT სერვისების იმპორტის ქვეკრიტერიუმში კი საქართველოს 86 ადგილს იკავებს. ადამიანური კაპიტალის კრიტერიუმში საქართველოს 100 სარეიტინგო ქულიდან 30-ის მფლობელია, ის 67 ადგილზე გახლავთ და ინფრასტრუქტურის კომპონენტში ქვეყანას 41 ქულა აქვს და იგი 71 ადგილს იკავებს. მოდი გადავხედოთ რა ხდება მსოფლიოში ამ ნაწილში. მსოფლიოს ყველაზე ინოვაციური ქვეყანა შვეიცარიაა, მას ნიდერლანდების სამეფო და შვედეთი მოსდევს. საქართველოს გლობალური ინოვაციების ინდექსში გასულ წელს 4 საფეხური ჩამოქვეითდა, თუმცა მანამდე ზედიზედ 4 წლის განმავლობაში ქვეყნის პოზიცია უმჯობესდებოდა. გლობალური ინოვაციების ინდექსი 2012 წლიდან ქვეყნდება და მისი მიზანია ინოვაციების მიმართულებით მსოფლიო ტენდენციების გამოვლენა. ის ასევე ცდილობს აჩვენოს და გამოავლინოს მექანიზმები, რომლის საშუალებითაც შესაძლებელია ძველვადიანი ზრდის, პროდუქტიულობის და სამუშაო ადგილების მიღწევა. აშკარად ზედმეტი მომივიდა მონოლოგის რეჟიმში, დროა რომ ანა შემოგვიერთდეს, დარწმუნებული ვარ, მასაც ეკნება ახალი ამბები. ანა დილამშვიდობის. დილამშვიდობის, გიორგი, არ მოგაკლებთ კარგ ამბებს. მაგალითად, შეგვიძლია დავითვალოთ უკვე, რომ გასული წლის, უბრალოდ მიმდინარე წლის 6 თვის განმავლობაში ქვეყანამ ტურიზმიდან მიიღო $1.360 მილიონი შემოსავალი. ეროვნული ბანკის მონაცემებით ყველაზე მეტი შემოსავალი სწორედ ივნისზე მოდის. სეზონი აქტიურდება და პრინციპში ესეც მოსალოდნელი იყო და ჯამში $325 მილიონი შეადგინა ივნისის შემოსავლებმა, რაც წინა წელთან შედარებით 22%-ით გაზრდილი მაჩვენებელია. საქართველოს ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია იტყობინება, რომ ამ წლის ივნისში 2017-ის ივნისთან შედარებით შემოსული ტურისტების რაოდენობა არის ჯამში 21%-ით გაზრდილი. 2018 წლის ივნისში გვესტუმრა 3,999,989 ტურისტი, ხოლო 2017-ში მათი რაოდენობა იყო 311,429. ამ ტურისტებს შორის არ ვიცი, გიორგი, არიან თუ ეს ადამიანები და ალბათ არ არიან, თორემ ჩვენ აუცილებლად გავიგებდით ვის შენი საუბრობ და ნაწილს პრინციპში მაყურებელს მეც წარუდგენ დიდი სიამოვნებით. კი, ეს სერიოზულად ამოაყირავებდა შენს მიერ წარდგენილ ინფორმაციას, თუმცა ეჭვმეპარებაა, რომ ამ ადამიანებს ეს ერთმოგზაურობაზე ბევრი დაეხარჯოთ, იმიტომ რომ უმეტესობა ამ ადამიანებისა ჩემონა სიძუნთით გამორჩეულნი არიან და სწორედ ამიტომაც მოხვდნენ Forbes-ის ყველაზე მდიდრების რეიტინგში. 2017 წლის Forbes-ის ყველაზე მდიდარი ადამიანების რეიტინგში 10 საუდის არაბეთიდან იყო. მიმდინარე წელს კი სიაში ვერც ერთი მათგანი ვერ მოხვდა. აი ცხოვრება. კორუფციული სკანდალის გამო გამოცემამ საუდის არაბეთის მაღალჩინოსნებისა და სამეფო ოჯახის წარმომადგენლების ქონების დათვლა ვეღარ შეძლო. საუდის არაბეთი არაა ერთადერთი ქვეყანა, რომლის ლიდერების ქონებას Forbes-ი ვერ ითვლის, უმეტესად ნაკლებად დემოკრატიული ქვეყნების ლიდერების ქონების დათვლა უჭირს, თუმცა აი მიმდინარე წელს გამოცემამ შეაფასა ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის დონალდ ტრამპის ქონება. 72 წლის ტრამპი Forbes-ის ყველაზე მდიდარი ადამიანების სიაში 766 ადგილს იკავებს და ის ამჟამად $3 მილიარდ 100 მილიონი მფლობელია. ტრამპი შეერთებული შტატების ისტორიაში ერთადერთი მილიარდერი პრეზიდენტია. მსოფლიოს უმდიდრეს პოლიტიკოსებს შორის მოწინავე მაინც მაიკლ ბლუმბერგია. ნიუ-იორკის ყოფილი მერის ქონება $42 მილიარდად
გვაქვს შეფასებული Forbes 52 მილიარდ 200 მილიონ დოლარად და ის სოფლიოს ყველაზე მდიდარ პირებს შორის მე-11 ადგილს იკავებს და ამბობენ პრეზიდენტობასაც აპირებს ამერიკის შეერთებული შტატების შემდეგ არჩევნებზე. შეგახსენებთ მაიკლ ბლუმბერგი ასევე ნიუ-იორკის მერიც იყო. რამდენიმე მილიარდის მფლობელია იტალიის ყოფილი პრემიერ-მინისტრი სილვიო ბერლუსკონის ოჯახი. ის პირველად 1994 წელს გახდა იტალიის პრემიერი. მისი ოჯახის ქონება Forbes-მა 6 მილიარდ 900 მილიონ დოლარად შეაფასა. ყველაზე მდიდარი ადამიანების სიაში კი ის 190 ადგილზეა. ეგეთია სილვიო. 9 მილიარდ 200 მილიონი დოლარის მფლობელი არის მიხეილ პროხოროვი. The Brooklyn Net-ის მფლობელი, Forbes-ის ყველაზე მდიდარი ადამიანების სიაში 158-ია. პირველად პოლიტიკაში პროხოროვი 2011 წელს გამოჩნდა. 2012 წელს მან რუსეთის საპრეზიდენტო არჩევნებში მიიღო მონაწილეობა, თუმცა ხმების არასრული 8%, 7.9% მიიღო. 9 მილიარდ 100 მილიონს ფლობს ჩინელი Yong Kinko, Hanzhou Wahahas დამფუძნებელი. ეს ჰაჰაჰა ბოლ პერიოდში ძალიან საქმეშია. იძლევიან საფუძველს და იმიტომ ჰაჰავდებიან, რომელიც ჩინეთში, მოკლედ ეს პატივცემული სასმელების წარმოებელი წამყვანი კომპანია და მისი პოლიტიკური წარსული კი სწორედ ჩინეთის ნაციონალური სახალხო კონგრესს უკავშირდება, რომლის დელეგატიც იგი 2002 წლიდან გახდა. კიდევ ერთი პოლიტიკოსი, რომელიც Forbes-ის სამიზნეში მოხვდა, მისი ქონება არის შეფასებული 7 მილიარდ 500 მილიონ დოლარად. ეს არის სავიტრი ჯინდალის ქონება. მისი მეუღლე უმსხვილესი ინდური კომპანია ჯინდალ გრუპის დამფუძნებელია. 2005 წელს მეუღლის გარდაცვალების შემდეგ საოჯახო ბიზნეს სავიტრი თავად ჩაუდგა სათავეში და ის ინდოეთის რესპუბლიკის ჰარიანას შტატში მინისტრის თანამდებობას იკავებდა 2014 წლამდე, ვიდრე არჩევნებში დამარცხდებოდა და წააგებდა. 4 მილიარდ 600 მილიონს ფლობს საქართველოს ყოფილი პრემიერი და ამჟამად მართველი პარტიის ლიდერი ბიძინა ივანიშვილი. Forbes-ის სიაში ბიძინა ივანიშვილი 456 ადგილს იკავებს. Forbes-ის სიაში მოხვედრილებზე, სტაბილურ წევრებზე, მათ ქონებებზე, საქმიან ეთერებში ინფორმაციას ხშირად შეხვდებით. მათი ნაწილის შესახებ დრო და დრო ცელ ისტორიებსაც გაგაცნობთ. და ამ ადამიანზე კი ბევრჯერ გვისაუბრია, თუმცა Forbes-ის ერთ-ერთი გამორჩეული სტუმარი და ადამიანია, რომელიც ჟურნალის 100 წლის იუბილეისადმი მიძღვნილი ნომრის ყდაზეც კი მოხვდა. ყოველთვის საინტერესოა და ყოველთვის შეიძლება მის ბიოგრაფიაში უცნობი დეტალების პოვნა. ეს უორენ ბაფეტია. თავარი აკეთო, რაც გიყვარს, თანაც კარგად აკეთო. არც შემხედრია წარმატებული ადამიანი, ვინც იმას აკეთებს, რაც არ მოსწონს. მისი პირველი საქმიანი გარიგება 6 წლის ასაკში შედგა, როცა 6 წელი კოკაკოლა 25 ცენტად შეიძინა და ოჯახის წევრებს 50 ცენტად მიყიდა. 11 წლიდან ინტერესდება ინვესტიციებით. პირველი აქციები $38 იყიდა და 40-ად გაასხვისა. ცოტა ხნის შემდეგ მათი ფასი $200-მდე გაიზარდა. ეს ბაფეტის პირველი გაკვეთილი აღმოჩნდა. პირველი პარტნიორული ხელშეკრულება 1956 წელს დავდე. აქ ჩემი პარტნიორებია ჩამოთვლილი, ჩემი ოჯახის მეგობრები კოლეჯში და დედა ჩემი ელისი, ჩემი და დორისი. აქ $10,000 რომ ჩაგედოთ თავის დროზე და შემდეგ რეინვესტირება მოგეხდინათ, დღეს 500 მილიონის პატრონი იქნებოდით. 50-იანებში ბაფეტი ბირჟის უკვე განთქმული მოთამაშეა. კოლუმბიის უნივერსიტეტში მისი საყვარელი ლექტორი ბენჟამინ გრემი იყო და წლების განმავლობაში ისინი ერთად ვაჭრობდნენ ბირჟაზე. თუმცა შემდეგ მათი გზები გაიყო. უორენ ბაფეტი 40 წლის ასაკში უკვე $28 მილიარდი აქტივებს ფლობდა. ყველაფერი, რასაც სიცოცხლეში ვხარჯავ, გაცილებით ნაკლებია იმ 1%-ზე, რასაც ვშოულობ. დანარჩენი 99% გადაეცემა სხვას, რადგანაც ჩემთვის ამ ფულს არანაირი სარგებელი არ მოაქვს. სისულელე იქნებოდა ჩემი მხრიდან არ გადამეცა ეს ფული მათთვის, ვინც იცის ის რაში გამოიყენოს სწორად.
ბაფეტი არასოდეს манипуლირებდა აქციებით და ყოველთვის მკაცრად კონსერვატორულად ინვესტირებდა. იგი პერსპექტიულ ბიზნესს ყიდულობდა და არასოდეს დებდა მოკლევადი ამ ფსონებს. მართლობის სტილიც მარტივი აქვს. მილიარდერი გუნდში აღმასრულებელ ხელმძღვანელს ნიშნავს და мотиваციის ფორმას ადგენს. დანარჩენში ის უბრალოდ არ ერევა. Coca-Cola, Gillette, McDonald's, The Washington Post, American Express, Walt Disney. ეს კომპანიების მცირე ჩამონათვალია, რომელშიც ბიზნესმენი წილს და საკონტროლო პაკეტს ფლობს. Forbes-ის მონაცემებით მისი ქონება 91.9 მილიარდ დოლარს შეადგენს. მიუხედავად ამისა, უორენ ბაფეტი დღემდე მოგრძალებულ სახლში ცხოვრობს. მისი ტრადიციული საუზმიკი Coca-Cola და McDonald's ჰამბურგერია. ამასობაში ღვინის ეროვნულმა სააგენტომ 2374 ნიმუშიდან 34 უარყოფითად შეაფასა. ღვინოზეა საუბარი, სამეგრელოს რეგიონში კი აზიური ფაროსანა შესაძლო ბიოლოგიური მტერი აღმოაჩინეს, თუ არა სამეგრელოში. საქართველოს აეროპორტების გაერთიანება ახალი ოფისის აშენებას გეგმავს. მე ის ბიოლოგიური მტერი მაინტერესებს ყველაზე მეტად, თან მაინდა-მაინც სამეგრელოში რო აღმოაჩინეს ფაროსანასი, რომელსაც ბოლო 10 წელია ცივილიზებული სამყარო ერის ეძებს ამერიკიდან მოყოლებული აგერ ვიდრე საქართველომდე, თუმცა დარწმუნებული ვიყავი, რომ ეს ყველაფერი ჩემს უსაყვარლეს სამეგრელოში აღმოჩნდებოდა, რომელიც მუსორს გაავლებს საქართველოში ნებისმიერ დროს თავს წამოყოფილ ფაროსანებს და ასევე მე გადასწრება მთელ მსოფლიოს და ესე მოვედებით ფაროსანების გასანადგურებლად ქართველი მათი ბიოლოგიური მტრები. ამასობაში ყასტრანს გას თბილის საქართველოსი ქვეყნის 95 მილიონი 172 მილიონი 172,000 ვალი აქვს და 2018 წლის 1 ივლისის მდგომარეობით სახელმწიფოს მიმართ კომპანია ყაზრანს გას თბილისის დავალიანებას სწორედ აი ამდენ შეადგენს. ამის შესახებ ინფორმაციას BMG კაცრავად არ გამომდის ერთ დავაცებინე. BMG-მ ოფიციალურად ფინანსთა სამინისტროდან გამოითხოვა მისივე ინფორმაციით ყაზრანს გას თბილისის საკითხთან დაკავშირებით საქართველოსა და ყაზახეთის რესპუბლიკის ეკონომიკური თანამშრომლობის სამთავრობო კომისიის ფარგლებში რამდენჯერმე არის გამართული. იგეგმება, რომ აღნიშნულ თემაზე ყაზახურ მხარესთან გაგრძელდება, ასე ვთქვათ, განხილვები აცხადებენ უწყებაში. ანუ ნახოთ ახლა როგორ გაგრძელდება. ფაქტი ერთია, რომ ფინანსთა სამინისტრო ადასტურებს ანა 172,000 ლარის დავალიანებას. ჯამში ეს თანხა ხდება მთავარი და გადამწყვეტი ფაქტორი იმისა, რატოც ვერ შედგა რამდენიმე თვეის წინ დაანონსებული ის გარიგება, რომელთაც შესაძლოა გაასხვისებულიყო ეს კომპანია. ჩემი დაცემინების მცდელობას თუ მივყვებით, ფაქტია, რომ რაღაცა მწიფდება, იმიტომ რომ რაღაცის დამტკიცება მინდოდა და ბოლომდე არ მიმიშვრა. ნახოთ, BMG-ს არც ეგ გამორჩება და თუ რომეა მე დავაბრუნოთ გიორგის შემოქმედებას არ არის პრობლემა. ანას ინფორმაციების კოლაჟის დრო არის, არა დამოუკიდებელი. სულ რამდენიმე წამში ვიქნებით პირდაპირ ეთერში. ავიაციო ნავთის იმპორტი კიდევ გაიზარდა 6 თვეში ქვეყანამ 41,300 ტონას ავიაციო საწვავი შეიძინა, რაც 1900 ტონით მეტია, ვიდრე წინა წლის მონაცემებში იყო ასახული. ნავთობპროდუქტების იმპორტიორთა კავშირის ინფორმაციით გაიზარდა იმპორტის მოცულობა ივნისშიც. ამ თვეში ქვეყანამ 10,000 ტონას ავიაციო ნავთი შეიძინა და ეს 2,7 ტონით მეტია, ვიდრე მაისში. ქვეყნების მიხედვით 2018 წლის ივნისის ავიაციო ნავთის იმპორტის ყველაზე დიდი მოცულობა განხორციელდა თურქმენეთიდან და იყო 6,300 ტონა, რაც მთლიანი იმპორტის 63%-ია. შემდეგ მას საბერძნეთი მოჰყვება მთლიანი იმპორტის 37%-იანი წილით და ჯამში ეს 3,700 ტონაა. ღვინის ეროვნული სააგენტოს სადეგუსტაციო კომისიამ ყურძნისეული წარმოშობის ალკოჰოლური სასმელების ორგანოლეპტიკური ტესტირების მიზნით ამ წელს 6 თვეში 64 დეგუსტაცია ჩაატარა ჯამში. სულ გასინჯეს 2374 ნიმუში და მათგან 34 უარყოფითად შეფასდა, დანარჩენმა კი დადებითი შეფასება დაიმსახურა. სააგენტოში აცხადებენ, რომ საექსპორტო დოკუმენტაციის მისაღებად სერტიფიცირებაზე სულ 1861 განაცხადია შესული, რომლის საფუძველზეც
სხვადასხვა დანიშნულების დოკუმენტაცია გაიცა. მაგალითად, ევროგაერთიანების ქვეყნებისათვის 1082 ცალი, შესაბამისობის სერტიფიკატზე 1671 ცალი. სხვადასხვა ალკოჰოლური სასმელების მწარმოებელ კომპანიაზე ღვინის ეროვნული სააგენტოს სერტიფიცირების სამმართველოს მიერ გაცემულია 2753 სერტიფიკატი ჯამში. ამავე პერიოდში ალკოჰოლური სასმელების კომპანიებში განხორციელდა როგორც საექსპორტო ადგილ-წარმოშობის, ასევე სუფრის ღვინოების და ღვინის ბრენდის საინსპექციო კონტროლიც. ღვინის მწარმოებელ 8 კომპანიაში განხორციელდა სახელმწიფო კონტროლი და ღვინის მწარმოებელ 8 კომპანიაში საინსპექციო კონტროლი. სამეგრელოს რაიონში აზიურ ფაროსანას შესაძლო ბიოლოგიური მტერი აღმოაჩინეს. რუსეთის ეროვნული სააგენტოს უფროსის მოადგილე ზურაბ ლიპარტია ამბობს, რომ აღმოჩენილია ფაროსანას დაპარაზიტებული კვერცხები, საიდანაც გამოფრინდა მწერი, რომელმაც თავის მხრივ დააპარაზიტა ფაროსანა. მწერის მონაცემები გადაგზავნილია იტალიაში და პასუხი სავარაუდოდ თვის ბოლოს იქნება. დადებითი პასუხის შემთხვევაში ამ მწერს საქართველოს ლაბორატორიებში ხელოვნურად გაამრავლებენ და ბუნებაში გაუშვებენ. ბუნება კი თავად გაუსწორდება მავნებელს და ეს იმას ნიშნავს, რომ ქიმიური პრეპარატების გამოყენება საჭირო აღარ იქნება, ამბობს ლიპარტია. რაც შეეხება ამ ეტაპზე აზიური ფაროსანას წინააღმდეგ დაწყებულ ღონისძიებების შედეგებს, ის აღნიშნავს, რომ მავნებლის პოპულაცია შემცირდა და შედეგად ფერმერების ზარალი გაცილებით ნაკლები იქნება, ვიდრე ეს გასულ წელს იყო. აეროპორტების გაერთიანების მიერ მგზავრთა გადაყვანის მომსახურების შეძენაზე გამოცხადებული ტენდერი არ შედგა. სატენდერო პირობების მიხედვით გამარჯვებულ კომპანიას მგზავრთა გადაყვანა ერთი არანაკლებ 15 ადგილიანი და ერთი არანაკლებ 30 ადგილიანი საჰაერო ხომალდით უნდა უზრუნველეყო და 4 წლის განმავლობაში მცირე ზომის საჰაერო ხომალდით ჯამში 2258 რეისი შეესრულებინა. საშუალო ხომალდით კი 2487. შიდა რეისების სუბსიდირებისათვის მომავალი 4 წლის განმავლობაში 49,600,000 ლარია გათვალისწინებული. საქართველოს აეროპორტების გაერთიანება გეგმავს ახალი ოფისის აშენებასაც, რისთვისაც აეროპორტის დასახლებაში 3 სართულიანი მშენებლობისათვის კიდევ ერთი ტენდერი ცხადდება და მისი მოცულობა ამ შემთხვევაში 3,700,000-ია. პროექტის მიხედვით შენობის მთავარ შესასვლელთან დაპროექტდა წყლის სარკე, კიბეები და შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთათვის პანდუსი. მესამე სართულზე კი სამუშაო ოთახებთან ერთად მოწყობილი იქნება ასევე თანამშრომლობისათვის შესაბამისი სამზარეულო და კაფეც. საქართველოში ყველაზე გრძელი გვირაბის მშენებლობაზე ტენდერი გამოცხადდა და მშენებელს ეძებენ. საავტომობილო გზების დეპარტამენტი ქვეშეთიკობის გზაზე გვირაბის მშენებლობისათვის კომპანიებს იწვევს და პერიოდად ასახელებს 48 თვეს. სატენდერო წინადადებების წარდგენის ბოლო ვადად 29 აგვისტოა დასახელებული. გვირაბის სიგრძე კი 9 კილომეტრამდეა. არასამთავრობო ორგანიზაცია საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს 2017 წლის 15 ყველაზე მსხვილი შემსყიდველი ორგანიზაციის წლიური გეგმები გაანალიზა და დაასკვნეს, რომ ასეთი გეგმები ფორმალურად არის შედგენილი და მათზე დაყრდნობით მომწოდებლისათვის შეუძლებელია ტენდერებში მონაწილეობის დაგეგმვა. გამჭვირვალობა საქართველოს დასკვნით მნიშვნელოვანი პრობლემაა ის, რომ წლის განმავლობაში შესყიდვების გეგმებში უამრავი ცვლილება შედის და მათი ინფორმაციით თავდაპირველ გეგმებში შეტანილი შესყიდვების დაახლოებით 52% კორექტირებას განიცდის. მაგალითად, შინაგან საქმეთა სამინისტრომ წლის განმავლობაში დაგეგმილი შესყიდვების 77%-ში შეიტანა ცვლილება. რაც შეეხება სხვა უწყობებს, შემოსავლების სამსახურის შესყიდვების გეგმის 76% შეიცვალა. თბილისის სატრანსპორტო კომპანიების შემთხვევაში 75%-იანი ცვლილება იყო და ბათუმის მერიის შემთხვევაში 65%-ში განხორციელდა ცვლილება. 2017 წელს გამოცხადებული ტენდერების 18%-თან დაკავშირებით შეგვიძლია ვთქვათ, რომ საერთოდ არ შედგა, ხოლო 6% დასრულდა უარყოფითი შედეგით. არ შემდგარი ტენდერები კი მომავალში პირდაპირ შესყიდვების ერთ-ერთი ძირითადი მიზეზი ხდება, სადაც შესყიდვის ფორმა არასასურველია, რადგან კორუფციის მაღალ რისკს აჩენს, აღნიშნავენ გამჭვირვალობა საქართველოს დასკვნაში. განათლების, მეცნიერების, კულტურის და სპორტის სამინისტროს კვლავ ახალი მინისტრის ყავს, როგორც ცნობილია, ამ თანამდებობაზე პრემიერმა ვახტანგზე მიხეილ ბატიაშვილი წარადგინა. ის 2012 წლიდან უწყების მეხუთე მმართველი არის. თათია ჩაფიჯაძე მოგვიყვება ახლა სამინისტროში რეკორდული სისწრაფით შეცვლილი მინისტრების და ამ ფაქტის განათლების სფეროზე გავლენის შესახებ.
წლის ოქტომბრიდან დღემდე განათლების მინისტრის თანამდებობაზე მთავრობამ 5 სხვადასხვა კანდიდატი დაასახელა. 2012 წლის 25 ოქტომბრიდან 2013 წლის 18 ივლისამდე უწყებას გიორგი მარგველაშვილი მეთაურობდა. 9 თვის შემდეგ მისი შემცვლელი თამარ სანიკიძე გახდა. სწორედ სანიკიძე იყო ის კადრი, რომელმაც ბოლო წლების განმავლობაში მინისტრის თანამდებობა ყველაზე დიდხანს 2016 წლამდე შეინარჩუნა. მინდა წარმოგიდგინოთ განათლების მინისტრობის ახალი კანდიდატურა. 2016 წლის 3 ივნისს იმჟამინდელმა პრემიერ-მინისტრმა გიორგი კვირიკაშვილმა განათლების სისტემა ალექსანდრე ჯეჯელავას გადააბარა. ჯეჯელავა უწყებას 1 წელი და 6 თვე მართავდა. გასული წლის 13 ნოემბერს კვირიკაშვილმა საზოგადოებას კვლავ ახალი მინისტრი მიხეილ ჩხენკელი წარუდგინა. ჩხენკელის მმართველობა ბოლო წლებში ყველაზე ხანმოკლე აღმოჩნდა. მას მინისტრის თანამდებობა მხოლოდ 8 თვე ეკავა. განათლების, მეცნიერების, კულტურისა და სპორტის მინისტრის პოსტს დაიკავებს ბატონი მიხეილ ბატიაშვილი. უკვე მეორე დღეა კი ქვეყანას კიდევ ერთი ამჯერად განათლებისა და მეცნიერებასთან ერთად კულტურისა და სპორტის გაერთიანებული მინისტრი მიხეილ ბატიაშვილი ხავს. ჯერჯერობით უცნობია, რამდენ ხანს ეკავება ბატიაშვილს მინისტრის სავარძელი, თუმცა ექსპერტები ნეგატიურ შედეგებზე ამახვილებენ ყურადღებას, რომელსაც ამ სფეროში კადრების ხშირი ცვლა იწვევს. ეს იმას ნიშნავს, რომ მინისტრები არ არიან პარი პოლიტიკური ფიგურები, მათ ნიშნავენ რაღაც კონკრეტული ამოცანების შესაძლებლად, რომელთა შესრულებაც უბრალოდ შეუძლებელია და მათ მალევე ხსნიან. ეს რომ ეს პრობლემა არის. სიმონ ჯანაშია მიიჩნევს, რომ სტაბილურობის შექმნისთვის რეფორმების ნაწილი სახელმწიფო მართვისგან უნდა გათავისუფლდეს. ავტონომიურები უნდა გახდნენ როგორც უნივერსიტეტები, ასევე სკოლები. უნივერსიტეტები უფრო ჩართულები უნდა იყვნენ დაგეგმვაში სარეფორმო გადაწყვეტილებების, ასევე განახორციელებლები სამინისტროები კი არ უნდა იყვნენ, მაგალითად სამინისტრო კი არ უნდა იკვლევდეს პრობლემას, არამედ კვლევითი ორგანიზაციები უნდა იკვლევდნენ. პრობლემა ის არის, რომ მიზნებიც არასწორია, ინსტრუმენტებიც არასწორია და ამ ინსტრუმენტების შეფასების სისტემებიც არასწორია და განახორციელებლებიც არასწორად არის. განათლების პოლიტიკისადმი მიდგომის ხშირ ცვლილებას უარყოფითად აფასებს განათლების მკვლევარი რეზო აფხაზავა. საქართველოს მინისტრების ცვლა ნიშნავს პოლიტიკის ცვლასაც. აფხაზავა ამბობს, რომ ბოლო წლების განმავლობაში ყველა ძირეული გადაწყვეტილების მიღების დროს მინისტრების შეცვლამ პროცესები გააჩერა. შესაბამისად, განათლების ექსპერტი მიიჩნევს, რომ სისტემის გადარჩენისთვის აუცილებელია სახელმწიფოს ერთიანი სტრატეგია გააჩნდეს, რომელიც მიკროპროექტების გარდა რეალური ქმედითი ნაბიჯების გადადგმისთვის იქნება მზად. სამწუხაროდ ჩვენმა ხელისუფლებამ და ზოგადად ჩვენმა საზოგადოებამ ვერ გაიაზრა ეს ამ საკითხის მნიშვნელობა სათანადოდ და მინისტრებზე არის დამოკიდებული განათლების სისტემის ესე იგი ვექტორები საითკენ შეიცვლება და მინისტრების გემოვნებაზე და სამწუხაროდ საქართველოში მინისტრების ცვლა არის ძალიან ჩქარი განათლების სისტემაში განსაკუთრებით და ეს მიგვანიშნებს იმაზე რომ საკითხისადმი არ არის მაინც და მაინც პრიორიტეტული დამოკიდებულება. განათლების პოლიტიკა უნდა იყოს მდგრადი, თანმიმდევრული და უნდა ესა თუ ის მინისტრი, ვინც არ უნდა იყოს მინისტრი, უნდა ემსახურებოდეს ამ პოლიტიკის გატარებას. განათლების სისტემაში არსებულ მდგომარეობას აფასებს შალვა ტაბატაძეც, რომელიც აცხადებს, რომ 2005 წლის შემდეგ სისტემაში ძირეული რეფორმები არ გახორციელებულა და ამას ხელისუფლება მოახლოებული არჩევნების პირობებში ვერც ამჯერად შეძლებს. თუ მინისტრი ორიენტირებულია, რომ არაფერი აკეთოს, ანუ შეინარჩუნოს სტატუს quo, დიდი ხნით ასეთი მინისტრის გაჩერება ყოველთვის არის პრობლემატური. თუ მინისტრი ორიენტირებულია რეფორმების გატარებაზე და იწყებს კონკრეტულ რეფორმებს და დარგში ყველა სფეროში არის რეფორმები გასატარებელი, რა თქმა უნდა ამ შემთხვევაში მინისტრის ცვალებადობა პრობლემებთან არის დაკავშირებული. ყველა პრემიერისთვის, ყველა პრეზიდენტისთვის განათლება დეკლარირებულად არის პრიორიტეტული, თუმცა სამწუხაროდ რეალურ ქმედებაში ეს არ გამოისახება. აღსანიშნავია, რომ განათლების მინისტრის თანამდებობაზე მინისტრები 6 ჯერ გამოიცვალა 2004-დან 2012 წლამდეც. 2004-2007 წლებში უწყებას ალექსანდრე ლომაია მართავდა, რომელიც 2007 წელს მაია მიმინოშულმა შეცვალა. 2008-ში მინისტრის პოსტს იკავებდა გია ნოდიაც, რომელიც მალევე ნიკა გვარამიამ ჩაანაცვლა. გვარამია სისტემაში 2008-2009 წლებში იყო. 2009-2012 წლებში განათლების მინისტრი იყო დიმიტრი შაშკინიც, რომელიც 2012 წელს ხატია დეკანოიძემ შეცვალა. და
დოლარი ლართან მიმართებაში კვლავ 2 ლარი და 44 თეთრი ღირს, ევროსპასი 2 ლარი და 84 თეთრია და ლირას 50 თეთრად შეიძენს. ფუნტ სტერლინგის ღირებულებამ გუშინდელი ვაჭრობის შედეგად 3 ლარი და 22 თეთრი შეადგინა. ეროვნული ბანკისგან სიახლე გახლავთ ის, რომ კობა გვენეტაძის ეროვნული ბანკის პრეზიდენტის ბრძანებით 9 ივლისს დამტკიცდა ეთიკის პრინციპებისა და პროფესიული ქცევის სტანდარტების კოდექსი კომერციული ბანკებისთვის. კოდექსის მიზანია საბანკო სექტორში ეთიკისა და საბანკო პროფესიის საერთაშორისო აღიარებული სტანდარტების დამკვიდრება, რაც ხელს შეუწყობს საბანკო სექტორისა და ბანკირის პროფესიის მიმართ საზოგადოების, მათ შორის ინვესტორთან დობის ამაღლებასა და საბანკო სექტორის სტაბილურ ეფექტურ ფუნქციონირებას. კიდევ ერთი პროგნოზი უნდა მოვისმინოთ, მას სანაწარმოგიდგენს სამინის პროგნოზია საუბარი გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციაზე დაღმობით. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია Unison. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. გარემოს ეროვნული სააგენტო გვატყობინებს, რომ ამინდი საქართველოში განპირობებული იქნება შავი ზღვის ჩრდილო-დასავლეთიდან მოქმედი შედარებით გრილი და სამხრეთიდან გავრცელებული ცხელი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით, რო გამოშვებით მოსალოდნელია ღრუბლიანობის მომატებაც. დასავლეთ საქართველოს ზოგიერთ რაიონში და დღის მეორე ნახევრიდან აღმოსავლეთ საქართველოს უმეტეს რაიონებში კი იქნება ხანმოკლე წვიმა და ელჭექი. ჩრდილო მთიან რაიონებში ზოგან შესაძლოა იყოს ძლიერიც. აღმოსავლეთ საქართველოში შესაძლოა იყოს სეტყვა, იქროლებს დასავლეთის მიმართულების ქარი. სოხუმში იწვიმებს და 28 გრადუსი იქნება, ბათუმში უმეტესად უნალექოთ ჩაივლის დღე და აქაც 28 გრადუსია მოსალოდნელი, ისევე როგორც ხობულეთში. ფოთში 29 გრადუსი დაფიქსირდება, ქუთაისში 30, ზუგდიდში 30 გრადუსია მოსალოდნელი, ოზურგეთში იწვიმებს და 32 გრადუსი იქნება, ონში 30 გრადუსი და წვიმა მოსალოდნელი, გორში 32, ცხინვალში შესაძლოა იყოს ხანმოკლე წვიმა და 31 გრადუსი, მარნეულში იწვიმებს და 36 გრადუსი იქნება, რუსთავში იწვიმებს და აქაც 36 გრადუსი დაფიქსირდება, ახალქალაქში საღამოს არის ნალექი ნავარაუდები და 32 გრადუსი იქნება დღის განმავლობაში მაქსიმალური ტემპერატურა, ისევე როგორც ბორჯომში. ბაკურიანში ასევე საღამოს წვიმას ელოდებიან და 26 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა, ახალქალაქში 27, სტეფანწმინდაში 24 და თელავში საღამოს წვიმასთან ერთად 35 გრადუსი დღის განმავლობაში. თბილისს რაც შეეხება, შესაძლოა იყოს წვიმა ელჭექის ფონზე, იქროლებს ქარით დასავლეთის მიმართულებით, მაქსიმალური ტემპერატურა კი 35 გრადუსს მიაღწევს. მადლობა ანას, გავიდეთ რეკლამაზე. მანამდე კიდევ ერთხელ ნახოთ რა თემებს გავშლით და ვის უმასპინძლებთ თამანდელ საქმიანი დილაში. 13 ივლისს დილას საქმიანად იწყებენ. მარიამ ადამია და ნიკა დვალიძე, ალექსი პეტრიაშვილი და მისი სტუმარი პასკალ მენიე. გვესტუმრება რამაზ კუკულაძე. წიგნის დროს ნინი ამაჭარაშვილი და დათო გორგილაძე ეკოდეისაძეს უთმობენ. გვერდდება ელენე კვანჭილაშვილი. დილა საქმიანია TV პირველზე. მუსიკალური ფესტივალი სამერსეტი საპრეზიდენციო ღონისძიება თბილისის ზღვაზე 27 ივლისს დაიგეგმა. მომდევნო წლიდან კი ღონისძიება უკვე გუდაურში ინაცვლებს და ყოველი წლის ზაფხულში იქ ჩატარდება. ახალი მოდელის კონცეფცია საქართველოს მთის კურორტებს, ელექტრონულ და ინსტრუმენტალურ მუსიკას, სპორტის 9 სახეობას და სოციალურ-კულტურულ თემებს სხვადასხვა ვორქშოპებს გააერთიანებს. სცენაზე გარდა ცნობილი მუსიკოსებისა, დამწყები არტისტებიც იქნებიან წარმოდგენილები. ამ ყველაფრის მიზანი კი ერთია: მთაში დასვენების კულტურის პოპულარიზაცია და მეტი ევროპელი ტურისტის მოზიდვა ქვეყანაში. მარიამ ადამია უფრო დეტალურად ისაუბრებს ახლა ამაზე სტუმართან ერთად. მარიამ დილამშვიდობის. დილამშვიდობის ანა. 5 წლიანი ისტორია, 15000 მელომანი ერთ სივრცეში ელექტრონული მუსიკის 100-ზე მეტი ვარსკვლავი საქართველოში და ამიერკავკასიის პირველი მასშტაბური ელექტრონული მუსიკის ფესტივალი. ეს სამერსეტია, რომელიც წლებია უკვე რაც ყოველ ზაფხულს მუსიკის მოყვარულთა ერთ-ერთ საყვარელ თავშეყრის ადგილად იქცეთ, თუმცა ვიდრე იმას გავარკვევთ, თუ როგორი იქნება მიმდინარე წელს ელექტრონული მუსიკის ქართული ფესტივალი, როგორია მისი ლაინაპი და გეგმები, მანამდე გეტყვით, რომ 2019 წლიდან ის ფორმატს სრულიად იცვლის, რის საფუძველიც წლევანდელი 2018 წლის ღონისძიება უნდა გახდეს, რაც გულისხმობს ეს ცვლილებები, რა არის დაგეგმილი და რა უნდა ელოდეს მაყურებელი. ფესტივალისგან ამას ნიკა დვალიძე, სამერსეტის PR მენეჯერი გვატყვის. დილამშვიდობის ნიკა. მადლობა რომ მოხვედით ჩვენთან სტუმრად. ნიკა, პირველ რიგში გითხარი, რას უნდა ელოდეს მაყურებელი, როგორი იქნება მიმდინარე წელს სამერსეთი და რით იქნება განსხვავებული უკვე წინა წლებისგან? გუნდში ძალიან ხშირად ვხუმრობთ ხოლმე, რომ სამერსეტმა
თინეიჯერული წლები მოიტოვა და როგორც იქნა თავის რაღაცა 30-ისკენ წავიდა, უკვე მოფესრდა რომ მთელი ღამე მაინც და მაინც აუცილებლად რაღაც რეივი უნდა იყოს ახალგაზრდული და წელს გადავწყვეტეთ რომ შეგვეცვალა ფორმატი და სანამ გუდაურში გადავიტანთ თბილისში ჩაგვეტარებინა საპრეზენტაციო ღონისძიება, რომელიც იქნება თბილისის ზღვაზე და წინა წლების ღონისძიებები თუ ძირითადად ქონდა ხოლმე ესე ვთქვათ warehouse-ებში, ანუ მიტოვებულ სხვადასხვა ქარხნებში, სხვადასხვა შენობებში, წელს ეს იქნება ღიაცის ქვეშ, იქნება თბილისის ზღვაზე, იქნება ბევრი სიმწვანე, 5 headliner-ი, 3 ახალბედა არტისტი, რომლებიც საოცარ მუსიკას უკრავენ და ვერაფრით ვერ ხვდები აქამდე სად იყვნენ, ან როგორ გაგვიმართლა რომ ჩვენთან ერთად იქნებიან და სადებიუტოდ მათ დავუთმობთ სცენას. ერთი კიდევ ქართული ჯგუფი ძალიან პოპულარული, იქნება ბევრი მუსიკა, ბევრი ესეთი მსუბუქი გარემო, ბევრი ელექტრონული და აკუსტიკური ინსტრუმენტი, შევცვალეთ მსმენელების სეგმენტი ცნელნელა იზრდება და თუ კი მანამდე ეს იყო სადღაც 30-35 წლამდე ასაკობრივი სეგმენტი კიდევ 10 წელი დაემატა, იმიტომ რომ უფრო family oriented გავხდით, შესაბამისად უფრო მეტად ვართ ესე ვთქვათ გაშლილები. ანუ დამსწრე აუდიტორიაც უნდა გაიზარდოს, ხო წესით როგორია მოლოდინები და ბილეთების გაყიდვების რაოდენობით თუ შეგიძლია ამითხრა, ტურისტების რაოდენობა რამდენია ამ თვალსაზრისით? ბილეთების წინასწარი გაყიდვებით და ჯერ კიდევ დაგვრჩა, ზუსტად 2 კვირა დაგვრჩა ფესტივალამდე, გაყიდულია უკვე ბილეთების თითქმის ნახევარი, რაც პრეგაყიდვების კუთხით ძალიან კარგი მაჩვენებელია პირადად სამერსეტისთვის. ტურისტების რაოდენობა დაახლოებით 20% შეადგენს. ჩვენ წელს არ გვაქვს იმისი ამბიცია, რომ წელსვე ევროპელი ტურისტები უნდა მოვიზიდოთ, შესაბამისად ძირითადი გათვლა კვლავ მეზობელ რესპუბლიკებზე რჩება, იმიტომ რომ წელს და 27 ივლისს უნდა შეიქმნას ის მასალა, რომელსაც უკვე შემდეგ ჩვენ ევროპას მივაწვდით და ვეტყვით, რომ ჩამოდით საქართველოში, აქ ის ხდება, რაც თქვენთვისაც კი ჯერჯერობით ახალია. აუცილებლად უნდა გითხრათ ცვლილებებზე, რას გულისხმობს 2019 წლის ცვლილებები და რას გულისხმობს გუდაურში გადატანა და რატომ შეერჩიეთ საერთოდ ეს ლოკაცია? გუდაური ზოგადად, როდესაც ვფიქრობთ გუდაურზე, ძირითადად რაც გვახსენდება, არის გუდაურის ზამთარში, თუმცა გუდაურის ზაფხულში არის ძალიან კარგი ტერიტორია, ძალიან დიდი პოტენციალის მქონე ტერიტორია და დრო არის უკვე რომ საქართველოს მთის კურორტებიც აბსოლუტურად ყველა გახდეს 4 სეზონის კურორტი. შესაბამისად, როდესაც ესე ვთქვათ, ვფიქრობდით, საით შეიძლებოდა წაგვეყო ფესტივალი, გუდაური იყო ის ლოკაცია, რომელიც გუნდის წევრებს თვითონ ძალიან გვიყვარს. 2019 წლის ზაფხულში, აი რომ წარმოვიდგინოთ 3000 მეტრის სიმაღლეზე, ესე ვთქვათ, გონდოლების ბოლოში პირდაპირ მთაზე განთავსებული ფესტივალი, სადაც ელექტრონული მუსიკაც არის, კლასიკური ინსტრუმენტებიც არის, არის ყველაზე მინიმუმ როიალი რო დავინახოთ იქ დადგმული უკვე ძალიან საინტერესო სანახაობა. მთის კურორტების ფესტივალები, სადაც მუსიკაც და დასვენებაც ერთმანეთს ერწყმის, ევროპისთვისაც ჯერჯერობით ამ ეტაპზე ახალი ტალღაა. აი კოპენჰაგენი დაინტერესებს ეს მაგალითად ევროპის რომელიმე ქვეყნის. მე ვფიქრობ, რომ ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი. საქართველოს ჩემი აზრით არ არის პოპ კულტურის ქვეყანა. ჩვენ ვართ ძალიან ეგზოტიკური ტერიტორია, რომელსაც შეუძლია შესთავაზოს ყველაზე აი ეს ბუნებრივი რესურსები, რაც გაგვაჩნია. შესაბამისად ვფიქრობთ, რომ გუდაურის მთები, ფესტივალის თემატიკა, რომელიც გარდა მუსიკალურისა მოიცავს სხვადასხვა სოციალურ, იგივე ეკოლოგიაზე, ეკოტურიზმზე, ჯანსაღყვებაზე, სპორტის სხვადასხვა სახეობების შევარჩიეთ, ეს იქნება ძალიან კარგი ნაზავი. მაგალითად, სპორტის სახეობა გვაქვს პარაგლაიდინგი, სლექლაინი, ანუ ბაწარზე სიარული და ანუ ეს ეს პოპულარული სახეობები არც ეს არის, თუმცა მაგალითად სლექლაინზე რომ გაიარო, ანუ ბაწარზე რომ გაიარო, არ გჭირდება ამისთვის ფიზიკური მომზადება, უნდა იყოს მენტალურად იმდენად დაბალანსებული, რომ ეს წონასწორობა შეიძლება. ეს ყველაფერი ფესტივალის ფარგლებში იქნება. ეს ყველაფერი იქნება ფესტივალის ფარგლებში. ნიკა, როგორ აპირებთ გასვლას უკვე ევროპულ ბაზრებზე და ან რა გარკვეულ მარკეტინგულ კამპანიას განახორციელებთ იმისთვის, რომ ეს ფესტივალი გახდეს პოპულარული ევროპის ბაზრებიდან ყავს შერჩეული რამდენიმე ძალიან კარგი მედია საშუალება, რომლებიც გვინდა რომ წინასწარ ჩამოვიყვანოთ საქართველოში. მათ ვანახოთ ზოგადად საქართველოს გუდაურიც, თბილისიც მათ შორის მთლიანად გავაცნოთ ქვეყანა. მათი მასალები უკვე გამოიწვევს ინტერესს და შემდეგ რა თქმა უნდა დღეს 21 საუკუნეა და სოციალური ქსელი ერთ-ერთი ყველაზე მარტივი საშუალებაა, რომ სოფლიოში ნებისმიერ ადამიანს მიწვდე, მთავარია ზუსტად იცოდე როგორ მიწვდე ამ ადამიანებს. ნიკა, რამ განაპირობა ის, რომ უკვე 6 წელია სამერსეტი ტარდება, ნუ არავის არ მობეზრებია და უკვე მიუხედავად იმისა, რომ ბევრი ელექტრონული მუსიკის ფესტივალი გვაქვს ქართული, სამერსეტი მაინც ისეთი არის ერთ-ერთი მოწინავე და ლიდერ პოზიციაზე. პირველი და მთავარი რაც არის, როდესაც ადამიანები უყურებენ ხოლმე
ელექტრონული მუსიკის ფესტივალებს და ხედავენ რამდენიმე 1000 ადამიანს ერთად ფიქრობენ, რომ აი მოდი მეც გავაკეთებ. შესაბამისად, ამიტომ გამოჩნდა ბევრი კონკურენტი, მაგრამ სამერსეტი პირველი იყო, რომელმაც 2012 წელს დაიწყო ამ კულტურის დანერგვა. შესაბამისად, ამან უზრუნველყო ის, რომ მასშტაბურმა მედია კამპანიებმა თუნდაც 2013 წელს და მასშტაბურმა არტისტებმა უზრუნველყო ის, რომ სმენელი გზადაგზადა ნელ-ნელა და წლიდან წლამდე წამოყვა ჩვენ და არასოდეს არტოვებდა ღონისძიებას. მასშტაბმაც უზრუნველყო ის, იმიტომ რომ ყოველთვის საუბარი იყო ხოლმე 5-დან 15000 ადამიანამდე ერთად შეკრებილ ერთ სივრცეში ადამიანებზე და რა თქმა უნდა, რაც მთავარია ჰედლაინერები, რომელიც ყოველთვის უნდა ფრთხილად შეერჩიო ხოლმე, რომ ზუსტად მოიზიდო, რაც შეიძლება მასშტაბური აუდიტორიაც და შენი მხრივ რაღაც შენი მუსიკალური სტანდარტები არ დაწიო. ასევე გამოვარჩევ იმას, რომ ფესტივალის პარალელურად თქვენ გაქვთ ხოლმე როგორც წესი კამპანია. ყოველ წელს სხვადასხვა თემატიკაზე. წელს რას გულისხმობს და რას წელს შევარჩიეთ 9 სხვადასხვა სლოგანი. წელს შეიცვალა ჩვენი ლოგოს ფერიც, ეს არის მთა, რომელიც არის აწყობილი 9 სხვადასხვა ესე ვთქვათ ზოლით. შესაბამისად შევარჩიეთ 9 სხვადასხვა სლოგანი და ძირითადი მოტივი რაც იყო ამ ყველაფრის არის ის, რომ ადამიანებს ვუბიძგოთ იმისკენ, რომ უფრო მეტად შეიყვარონ, დაინახონ და დააფასონ ის გარემო, რომელშიც ვცხოვრობთ, იმიტომ რომ ფაქტია, რომ ვცხოვრობთ აქ, ფაქტია, რომ რაღაცები არის ისე, როგორც არის და ბევრი საინტერესო შეგვიძლია აღმოვაჩინოთ, ვიგრძნოთ, ბევრი რაღაცა შევიყვაროთ, რაც ჩვენ სირგვლივ არის და უფრო მეტად დავაფასოთ საკუთარი თავები და ცხოვრება, ესე ვთქვათ, სოციალური კამპანიის კუთხით, რომ და ბოლოს აუცილებლად მეკითხა ლაინაპი, ვინ წარსდგება მაყურებლის წინაშე? ლაინაპის კუთხით რამდენიმე მიმართულებით ვიმუშავეთ. Cigarettes After Sex არის ახალბედა ბენდი, რომელიც ძალიან პოპულარული გახდა და იქნება უფრო მეტად ახალგაზრდულ სეგმენტზე. Who Made Who მეორე ჩამოვა საქართველოში და მათ ხშირად უწოდებენ ელექტრონული მუსიკის ჯაზმენებს. ამის გარდა წარმოდგენილი არის ბაიკალი, როგორც ძველი რეივერების ჩვევა, ესე ვთქვათ, გიჯე, შვედური პროექტი, რომელიც ძალიან სივრცული და ძალიან საინტერესო მუსიკა არის და კორელესი ბრიტანელი არტისტი, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე ექსპერიმენტატორია ელექტრონულ მუსიკაში. რაც თავარი 4 დამწყები ქართველი არტისტი. რის მიხედვით შეერჩიეთ 4 დამწყები? პირდაპირ გამოვაცხადეთ კონკურსი და ორ კვირაში აღმოჩნდა, რომ 100-ზე მეტმა ადამიანმა შემოიტანა არტისტმა თუ ჯგუფმა განაცხადი და აქედან ძლივს შევარჩიეთ 16 და შემდეგ ძლივს დავიყვანეთ 4-მდე. მადლობა ნიკა საინტერესო ინფორმაციისთვის. მეყურებელს შევახსენებ, რომ მუსიკალური ფესტივალის სამერსეტის ორგანიზატორი ნიკა დვალიძე იყო ჩვენი სტუმარი და საუბრობდით ერთდღიან ფესტივალზე, რომელიც starts 27 ივლისს აიღებს, მომავალი წლიდან კი უკვე გუდაურში გადაინაცვლებს. მადლობა მარიამ ადამიანს და მის სტუმარს წარმატებების სამერსეტის წლევანდელ ფესტივალს და არა მხოლოდ წელს, მომავალში კიდევ უფრო გრანდიოზული პროექტებისათვის. რომელ კომპანიებს აქვს საუკეთესო მომსახურება? ამის გარკვევას კი Forbes-ი შეიცადა და როგორც აღმოჩნდა, საუკეთესო კომპანიების სიაში ძირითადად სუპერმარკეტები, რესტორნები და მანქანის მწარმოებელი კომპანიები დომინირებენ. კომპანიების რეიტინგი მომხმარებელთა კმაყოფილების ამერიკული ინდექსის მიხედვით შედგა. რომლები აღმოჩნდნენ წარმატებულები და გამარჯვებულები ამ ინდექსის მიხედვით, ნახოთ ანუკა ჯოხაძის სიუჟეტი. კომპანია, რომელიც ყველაფერს ჩვეულებრივს უბრალოდ არაჩვეულებრივად გარდაქმნის, სწორედ ასე ახასიათებს Toyota-ს ბრენდ Lexus, თავისი ერთგული მომხმარებელი. ავტომობილების მწარმოებელი ბრენდის პროდუქცია ხშირად ძვირფას სიამოვნებასთან ასოცირდება, თუმცა ეს ბრენდი მაღალ ფასთან ერთად მომხმარებელს ერთი პროდუქტით მაღალ ხარისხს და კომფორტს სთავაზობს. ამასთან Lexus-ის ბრენდს განსაკუთრებული მიდგომა აქვს თავის მომხმარებლებთან და მათ ხშირად სხვადასხვა წამახალისებელ აქტივობებსაც სთავაზობს. რეიტინგში მეოთხე ადგილს მსოფლიოს უდიდესი ონლაინ პლატფორმა Amazon-ი იკავებს. კომპანია აფასებს პროდუქციის ღირებულებას, მიწოდების ეფექტურობას და ყველაფერს იმას, რაც უბრალოდ მომხმარებელს უყვარს. Amazon-ი რამდენიმე წლის წინაც მოხვდა მსგავს რეიტინგში, სადაც მოწინავე პოზიცია ეჭირა. სუპერმარკეტების ქსელი Aldi მესამე ადგილზე გავიდა. მისი შვილობილი კომპანიის Trader Joe's მსგავსად, მასაც მომხმარებელთან განსხვავებული მიდგომა აქვს და ის უკვე წლებია უწყვეტი განვითარების გზას ადგას. Trader Joe მეორე ადგილს იკავებს. ამ კომპანიებმა სწორედ მომსახურების მაღალი ხარისხით მრავალი ერთგული მომხმარებელი შეიძინეს. პირველი ადგილი კი ამერიკულმა სტრაფიკვების ობიექტმა Chick-fil A-ი დაიკავა. როგორც კვლევის ავტორები ამბობენ, ამ რესტორანს აქვს განსაკუთრებული ეგრეთ წოდებული რეცეპტი, რაც ადგილობრივებს ნამდვილად იზიდავს. ამ ყველაფერს პროფესიონალების გუნდი და ის სარეკლამო კამპანიები ემატება, რომელიც გულგრილს არავის ტოვებს.
Toyota, Google, Subaru და Apple. Მთლიანობაში რეიტინგმა 20 საუკეთესო კომპანია გამოავლინა, რომელთა მომსახურებით სარგებლობა მსოფლიოს მასშტაბით მომხმარებელთა უმეტესობისთვის განსაკუთრებით კომფორტული აღმოჩნდა. ნატურალური რძე და მისგან დამზადებული რძის პროდუქტები დღეგესაგან გათავისუფლდება. საგადასახადო სიახლე ტაქსის მძღოლებისათვისაც მზადდება. როგორ აფასებს ბიზნესი მამუკა ბახტაძის წარდგენილ ეკონომიკურ გუნდს, ბიზნესი ახლებებით ბრუნდებით საქმიანი დილის პირდაპირ ეთერში. ნატურალური რძე და მისგან დამზადებული რძის პროდუქტები დღეგისაგან გათავისუფლდება, ამბობს პრემიერ-მინისტრი. მთავრობის სხდომის დაწყებამდე გამართულ პრეს-კონფერენციაზე მოგვიანებით კი განმარტებები სოფლის მეურნეობისა და ფინანსთა მინისტრებმა გააკეთეს. ინიციატივის მიხედვით, რომელსაც მთავრობა აყენებს, დღეგისაგან გათავისუფლდება არა მხოლოდ თვითონ ნატურალური რძე, არამედ ყველა რძის პროდუქტი, რომელიც დამზადებული იქნება ნატურალური რძისგან. გვხვდება ფინანსური რესურსი, რომელიც საშუალებას მისცემს, რომ ნედლრძეში მეტი თანხა გადაიხადოს, შესაბამისად მათ იმის გამო, რომ ასეთი ტიპის საგადასახადო გადაწყვეტილება იქნება მიღებული, მას мотиваცია ექნება, რომ თავისი წარმოების ნაწილი გადართოს დღეს რძის ხვნილზე დამზადებისგან ნატურალურსაც ხმარობთ, ისიც ნატურალურია ნედლი რძისგან დამზადებაზე პროდუქტის, მნიშვნელოვანია რომ დავაზუსტოთ ტერმინი. დღეისათვის რძემჟავა პროდუქტების დიდი ნაწილი იწარმოება აღდგენილი რძისგან, ანუ რძის ხვნილზე დამზადებული პროდუქტებისგან და ჩვენი მოლოდინია, რომ ასეთი ტიპის მაკროეკონომიკური გადაწყვეტილება მნიშვნელოვნად წაეხმარება ჩვენს დარგს, მათ შორის მერძეული მიმართულების განვითარებას. ეს არის ესე ვთქვათ საბაზისო, ესე ვთქვათ ეკონომიკის პრინციპი, მოთხოვნა მიწოდების, ანუ მოთხოვნა თუ გაიზრდება ნატურალურ რძის პროდუქტებზე, ბუნებრივია ეს გაზრდის მოთხოვნას გლეხის ნატურალურ პროდუქტზე. და ბუნებრივია იმავდროულად მომხმარებლისთვის გააიაფებს სწორედ ნატურალურ პროდუქტს და შესაბამისად მომხმარებლისათვის ნატურალური რძე და ნატურალური რძის პროდუქტები გაიაფება და შესაბამისად უფრო მიმზიდველი გახდება. საქართველოს მთავრობის სხდომაზე მიღებული გადაწყვეტილებით სასოფლო-სამეურნეო კოოპერატივებში საერთაშორისო სტანდარტების დანერგვის და ბრენდირების სახელმწიფო პროგრამა იწყება. ეს პროგრამა კი გულისხმობს სასოფლო-სამეურნეო კოოპერატივებისათვის საფრთხის ანალიზის და კრიტიკული საკონტროლო წერტილების სისტემის, ანუ HASP-ის დანერგვაში ფინანსური მხარდაჭერის კომპონენტს და მათთვის მარკეტინგული მასალების მომზადებას, ბრენდირებას. ამ პროგრამის ფარგლებში კი მომსახურების შესყიდვა განხორციელდება, რომელიც თავის მხრივ მოიცავს საფრთხის ანალიზის და კრიტიკული საკონტროლო წერტილების სისტემის დანერგვას კოოპერატივების კუთვნილ საწარმოში. პროგრამაში ჩართვა შეეძლებათ მხოლოდ იმ სასოფლო-სამეურნეო კოოპერატივებს, რომელთაც საკუთრებაში რძის გადამამუშავებელი საწარმო გააჩნიათ. ყველა ერთგვაროვანი პროდუქტის მწარმოებელი თანაბარ საგადასახადო პირობებში უნდა მოექცეს, ამბობს BMG-სთან გადამხდელთა კავშირის ვიცე-პრეზიდენტი გიგლა მიქაუტაძის განმარტებით, დღეგესაგან მწარმოებლების შერჩევით გათავისუფლება მათ არა კონკურენტულ პირობებში ჩაყენებას გამოიწვევს, რაც მისი აზრით არასამართლიანია. ფრაგმენტული უპირატესობების მინიჭება ფისკალური კუთხით არ არის სწორი, მაგრამ როგორც წესი, ამას აქვს ხოლმე ისეთი არგუმენტები, რაც ითვალისწინებს იმ სექტორში არსებული პრობლემების მოგვარებას. რა თქმა უნდა, დღეგეს მოხსნით, ქართული და რძის პროდუქტების კონკურენტუნარიანობა გაიზრდება, თუმცა იმპორტიორებს ეს არასამართლიან გარემოში აქცევს. მთელ მსოფლიოში კი ეს ერთგვარი გემოვნების საკითხია, რაც შეერთებულ შტატებში ხდება. მთავრობას აქვს მაგალითად დისკრეცია ასეთი გამონაკლისებით დაუშვას, ამბობს მიქაუტაძე და განმარტავს, რომ უფრო სამართლიანი იქნებოდა თუ დღეგესაგან კვერცხის და ქათმის ხორცის მწარმოებლებიც გათავისუფლდებიან, რადგან სოფლის მეურნეობის მომიჯნავე დარგებია და მწარმოებლები ერთ საგადასახადო პირობებში უნდა მოექცნენ. უკანა ფშავში შუაფხოს ტერიტორიაზე რძის გადამამუშავებელი საწარმო აშენდება, რომელიც სამომავლოდ თანადაფინანსების პრინციპით ადგილობრივ კოოპერატივს გადაეცემა. პროექტს სასოფლო-სამეურნეო კოოპერატივების განვითარების სააგენტო სახელმწიფო პროგრამის ფარგლებში ახორციელებს. სამშენებლო სამუშაოების შესყიდვის მიზნით კი უწყებამ 787,000 ლარად შეფასებული ტენდერი გამოაცხადა. BMG-ს მიაწოდეს ინფორმაცია, რომ ამისათვის გათვალისწინებულია 250 კვადრატული მეტრის შენობის აშენება, რომელიც სრულად იქნება აღჭურვილი საჭირო ტექნიკით და 25%-იანი თანადაფინანსებით ადგილობრივ კოოპერატივს გადაეცემა.
ტაქსის მძღოლებს კი მიკრომეწარმეებად დარეგისტრირება შეეძლებათ და არანაირი საგადახდო ვალდებულება არ დაეკისრებათ. ეს კიდევ ერთი ინიციატივაა, რომელიც მთავრობის ხდომაზე იყო გატანილი, ცვლილება სპეციალური დაბეგურის რეჟიმებში უნდა შევიდეს. ნიკოლოზ გაგუა ამბობს, რომ ტაქსის მძღოლებს არც სალარო აპარატის ვალდებულება არ დაეკისრებათ. ტაქსის მძღოლები შესაძლებელია დარეგისტრირდნენ ეგრეთ წოდებულ მიკრომეწარმეებად, რომლებსაც არანაირი ესე ვთქვათ საგადასახადო ვალდებულება არ ექნებათ ვალდებულება იგივე სალარო აპარატის ქონის და მათი ესე ვთქვათ საქმიანობა გათავისუფლებული იქნება ყველა გადასახადი და ბუნებრივია მოგეხსენებათ ალბათ რომ აღნიშნული ცვლილება მნიშვნელოვანია თუნდაც იმისათვის რომ იგივე ესეთ ტიპის პიროვნებებს ბოლო რეგულაციით სამოქალაქო კოდექსით შესაძლებელია ესე ვთქვათ გარკვეული შეზღუდვები რომელს შეექმნათ იგივე სესხის ეწვამასთან დაკავშირებით ანუ ასეთ პიროვნებებს შესაძლებლობა ექნებათ დაადეკლარირონ თავიანთი შემოსავალი. გარემოს და სოფლის მეურნეობის მინისტრ ლევან დავითაშვილის განცხადებით ნებისმიერი პროექტი, რომელიც მნიშვნელოვან გავლენას ახდენს გარემოზე, კომპეტენტურად უნდა იყოს მომზადებული. ასეთი იყო მისი პასუხი BMG-ის შეკითხვაზე, რომელიც ჰესების მშენებლობასთან დაკავშირებით საზოგადოებაში არსებულ ნეგატიურ განწყობას შეეხებოდა. რაც შეეხება ზოგადად პოზიციას ჰიდროელექტროსადგურების შესახებ, გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს პოზიცია არის ასეთი, რომ ნებისმიერი პროექტი, რომელიც მნიშვნელოვან გავლენას ახდენს გარემოზე, კომპეტენტურად უნდა იყოს მომზადებული. გარემოს ზემოქმედების შეფასების დოკუმენტი კი უნდა იყოს ადეკვატური და მაღალი დონის ექსპერტიზის შედეგად უნდა იყოს გადაწყვეტილება მიღებული. სხვა შემთხვევაში ჩვენ მხარს ვერ დაუჭერთ და ჩვენი პრინციპული პოზიცია იქნება, რომ გარემოზე ზემოქმედების შეფასების პროცესი გაუმჯობესდეს, მათ შორის იმ საკონსულტაციო კომპანიების ხარისხი, რომლებიც ჩართულები არიან ასეთ პროცესში და ნებართვა მხოლოდ ასეთ პირობებში გაიცემა, ამბობს მინისტრი. აღნიშნავს იმასაც, რომ გარემოს ზემოქმედების შეფასების ნაწილში საქართველო ერთადერთი ქვეყანაა რეგიონში, რომელსაც გააჩნია ახალი კოდექსი, სადაც გარემოზე ზემოქმედების შეფასების პროცესი გამჭვირვალეა. ინდუსტრიული დარგის განვითარება, სასამართლო სისტემა და ეკონომიკის გრძელვადიანი ხედვა ეს არის ის ძირითადი გამოწვევები, რომლებზე აქცენტის გაკეთებასაც მამუკა ბახტაძის ახალ კაბინეტს ურჩევენ. პრემიერმა 3 ახალი მინისტრობის კანდიდატი დაასახელა, მათ შორის 2 იყო ეკონომიკური გუნდიდან, ახალი სახეები ბიზნესის ნაწილისთვისაც ახალი აღმოჩნდა და მაგალითად ნატახტარის კომერციული დირექტორი ნიკოლოზ ხუნძაკიშვილი ამბობს, რომ მას ჰქონია შეხება ეკონომიკის მინისტრობის კანდიდატთან და მას პროფესიონალურად იცნობს. საქართველოს ინდუსტრიული ჯგუფის წარმომადგენელი კი ეკონომიკის ახალ მინისტრს ბიზნესთან აქტიურ დიალოგს ურჩევს, რადგან ლევან ვეფხოძე აღნიშნავს, რომ ის საქართველოში არ ცხოვრობდა, რის გამოც მისთვის ადგილობრივი ბიზნესის პრობლემების შესახებ დეტალური ინფორმაცია არ არის ცნობილი. ორი დიაგნოზი ეკონომიკის და გრძელვადიანი ხედვა. სტრატეგია, რომ ჩვენ ერთხელ და სამუდამოდ უნდა გავხდეთ მსოფლიო ეკონომიკური რუგის შემადგენელი ნაწილი. ტექნოლოგიების განვითარება ეს უნდა იყოს ნომერ პირველი პრიორიტეტი. თუ ამ კონტექსტში განვიხილავთ ახალი მინისტრის, განათლების მინისტრის პოზიციასაც, რომელიც ტექნოლოგიური უნივერსიტეტის რექტორია იყო და შესაბამისად მინისტრი ხდება, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი სიგნალი, რომ საქართველოში უნდა ჩამოყალიბდეს ის ძირითადი, მოდი ესე ვთქვათ, ეკოსისტემა, ინფრასტრუქტურული, რომელიც საშუალებას მისცემს ტექნოლოგიების განვითარებას. ჩვენ რაც გვაკლია დღეს ეკონომიკაში, ეს არის ინდუსტრიული წარმოების განვითარება. ამ კუთხით ჩვენ ძალიან დიდი, ასე ვთქვათ, წვეტა გქონდა და საბჭოთა კავშირის დროს საქართველოს იყო მხოლოდ აგრარული ქვეყანა და ვერავინ ვერ იტყვის, რომ რაიმე ტიპის მნიშვნელოვანი გამოცდილება და წარმატება ჩვენ მაშინაც გქონდა ამ კუთხით. ამიტომაც მე ვფიქრობ, რომ ერთ-ერთი მთავარი მიმართულება ეკონომიკის სამინისტროს უნდა იყოს ტექნოლოგიების შემოტანა, ინვესტიციების შემოტანა და ამ კუთხით ინდუსტრიული წარმოების განვითარება. იმიტომ რომ სოფლის, ასე ვთქვათ, სოფლებში დღეს არის ჭარბი მოსახლეობა და ეს ჭარბი მოსახლეობა სწორედ ინდუსტრიულ ცენტრებში უნდა მოხდეს მათი გაწოვა. ძალიან პოპულარულია დაუშვათ დღეს საუბარი იმაზე, რომ ჩვენ ინოვაციებზე და ცოდნაზე დაფუძნებული სახელმწიფო უნდა ავაშენოთ, კარგი იქნება თუ ვინც ამაზე საუბრობს, ეს ადამიანები კონკრეტულ გეგმას წარმოგვიდგენენ, როგორ აკეთებენ. რა თქმა უნდა, ძალიან დიდი პრობლემაა იგივე სასამართლო პრობლემა, რაზეც დაუშვათ იგივე სამთავრობო პროგრამაში არის საუბარი.
ეს შეეხება კონკრეტულ მიმართულებებს ინდუსტრიული ჯგუფის წარმომადგენელი ამაზე აღნიშნავს, რომ ეკონომიკის სამინისტროში ნომერ პირველი საკითხი ენერგეტიკა უნდა იყოს. მისი შეფასებით, საქართველოს ენერგეტიკული გაერთიანების წევრი გახდა და ვალდებულებები უნდა შეასრულოს, რაც წინა პერიოდში შეფერხებული იყო. ნიკოლოზ ხუნძაკიშვილი კი აღნიშნავს, რომ გიორგი ქობულია თავის გამოცდილებასა და კავშირებს კარგად გამოიყენებს. ვართ რეფორმირების პერიოდში, როდესაც ჩვენ ვართ გაერთიანებული ენერგეტიკულ გაერთიანებაში და შესაბამისად ძალიან ბევრი ახალი რეგულაცია მისაღები და ეს რეგულაციები დროში ისე ვიჭედებით, რომ ვეღარც კი ვასრებთ გააზრებას, რა შედეგები შეიძლება მოგვიტანოს. მეორეს მხრივ ჩვენ სამწუხაროდ ენერგეტიკის სამინისტროს გაუქმების შემდეგ დავკარგეთ ის გარკვეული ადამიანური რესურსი, რომელსაც ეს ყველაფერი უნდა შეესწავლა და რეკომენდაციები მიეცა, ასე ვთქვათ, იმ ადამიანების, ვინც საბოლოო გადაწყვეტილებას იღებს. ამ კუთხით პროცესები, მე ასე ვიტყოდი, იყო შეფერხებული ეკონომიკის სამინისტროში. ენერგეტიკა არ იყო ნომერი 1 პრიორიტეტი ეკონომიკის სამინისტროში, რაც იყო ძალიან ცუდი. ისი ეკონომიკის მინისტრად დანიშნა, ჩემი აზრით არის ძალიან დადებითი გადაწყვეტილება. იმდენად რამდენადაც ინტელექტუალურ რესურსთან ერთად ამ კონკრეტულ შემთხვევაში მის პირად და მისი გუნდის ინტელექტუალურ რესურსს გულისხმობთ, მაკენზის გუნდის ამ შემთხვევაში აქვს მას სერიოზული ნეტვორკი, სერიოზული კავშირები. თქვით დაასახელეთ ნებისმიერი გლობალური კომპანია, კორპორაცია მას ექნება პირდაპირ წვდომა. კრესტონ კაპიტალს კი რჩევები ძირითადად ფინანსთა მინისტრის მიმართ აქვს. როგორც კომპანიის ხელმძღვანელი ამბობს, უცვლელია ბოლომდე აუცილებელია ბოლომდე მივიდეს ის რეფორმები, რაც დაანონსებული იყო, როგორც არის მაგალითად დღგ-ს ავტომატურ რეჟიმში დაბრუნება, გადასახადების შემცირება, მცირე და საშუალო ბიზნესისათვის და ასე შემდეგ. ჩვენ დღგ-ს ავტომატური დაბრუნება, ელექტრონული რეზიდენტობის და უშუალოდ ცნების სისტემის დანერგვა, ეს თემები მივიყვანოთ ბოლომდე. ეს მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ საზოგადოებას არ გაუჩნდეს განცდა იმისა, რომ რასაც ჩვენ ვლაპარაკობთ, ეს უბრალოდ რაღაცა მხოლოდ საუბარია და არ კეთდება. განცხადება გავაკეთეთ დღგ-s ავტომატურ დაბრუნებასთან დაკავშირებით და ვთქვი, რომ ეს სისტემა არ მუშაობს. მე შემიძლია კიდევ გავიმეორო ეს, რომ ანუ ინფორმით ეს რეფორმა როგორც იყო დაანონსებული და უშუალოდ რომ ჩვენ გადამხდელეს პირად ბარათზე გამოუჩნდებოდა თანხა და ისინი ღილაკის თითის დაჭერით და უშუალოდ 7 დღეში დაიბრუნებდნენ ამ თანხას. ანუ ეს რეფორმა არ მუშაობს, ჩვენ ამას უბრალოდ შევახსენებთ ახალ ფინანსთა მინისტრს. სამწლიანი მუშაობის შემდეგ რესტორან ამრაში პატრონებს შორის ბიზნეს დავა. 45%-იანი წელის მფლობელების თქმით, რესტორანი ამრა გენერალური პროკურატურის პროკურორმა იამ დარჯანიამ და მისმა მეუღლე იოსებ შენგელიამ თაღლითური სქემით მიითვისეს. პარტნიორებს შორის დავაზე და ბიზნეს საქმიანობაზე ნინი ლონგურაშვილი შეეცადა დეტალების გარკვევას. ეს არის ამონაწერი საჯარო რეესტრიდან, სადაც ნათლად ჩანს, რომ 55%-ის წილის მფლობელი არის იოსებ შენგელია, ია დარჯანიას მეუღლე და 45% წილის მფლობელი ვარ მე. ამავდროულად ჩვენ ვართ თანაბარი ფლებიანი დირექტორები და ასევე ჩვენი არანაირი ოპერაცია არ სრულდება ერთმანეთის ხელმოწერის გარეშე. თამარ გოგიშვილი რესტორან ამრაში, სადაც ის 45%-იან წილს ჯერ კიდევ ფლობს, საქმიანობას ვეღარ ასრულებს. მისი თქმით, ბიზნეს პარტნიორმა იოსებ შენგელიამ და მისმა მეუღლემ მთავარი პროკურატურის პროკურორმა ია დარჯანიამ ბიზნესი თაღლითური სქემით წაართვეს. თუმცა სამეწარმეო რეესტრის ამონაწერის მიხედვით, რესტორნის მმართველი პარტნიორის ამრა პლუსის წილები არ შეცვლილა. ბატონმა იოსებმა გააფორმა ახალი ხელშეკრულება მეიჯარესთან, სადაც ის არის 100%-ის წილის მფლობელი. ანუ ეს რეალურად რა მოხდა, როდესაც მე მივედი რესტორანში, დამხვდა მისი შეპესეს სალარო აპარატები და მე მითხრეს, რომ მე აქ უკვე არაფერი აღარ მესაქმება და კარები ჩემთვის იყო დაკეტილი. თამარ გოგიშვილის და მისი მეუღლის გურამ კიკნაძის განმარტებით დღევანდელი მდგომარეობით პარტნიორი იოსებ შენგელიას შეპესე ამრა პლუსის ქონებას უკანონოდ არის დაუფლებული. რესტორან ამრაში თანაბარი უფლებებით თამარ გოგიშვილისა და იოსებ შენგელიას ოჯახებს ნათესაური ურთიერთობა აკავშირებთ. თუმცა 55%-იანი წლის მფლობელმა იოსებ შენგელიამ ფართის ქირავნობის ხელშეკრულება საკუთარ კომპანიაზე შეპესე გლდანზე თამარ გოგიშვილისგან დამოუკიდებლად და მისი ხელმოწერის გარეშე გადაიტანა.
ამრა პლუსის ერთ-ერთმა პარტნიორმა აღმოაჩინა, რომ ამრა პლუსის იჯარის ხელშეკრულება შეწყვეტილია და ეს იჯარის ხელშეკრულება არის გადასული ახალ შეპესაზე, შეპესე გლდანზე, რომლის 100%-იანი წილის მფლობელი და დირექტორი არის ამათი პარტნიორი შეპესე ამრა პლუსში. შესაბამისად, ისე რომ გურამმა და თამარმა არ იცოდნენ ამის შესახებ, მათმა პარტნიორმა იოსებმა რეალურად მოტეხა, ასე ვთქვათ, თავისი პარტნიორების საქმიდან და დაიჭირა ურთიერთობა პირდაპირ მეიჯარესთან და გააგრძელა ზუსტად იგივე საქმიანობა, სარესტორნო საქმიანობა იგივე სახელით, რასაც ახორციელებდა თავის პარტნიორებთან ერთად. თამარ გოგიშვილისა და გურამ კიკნაძის იურისტს უჩნდება კითხვები, რა მიზეზით დათანხმდა მეიჯარე ასეთი სახის გარიგებას და ურთიერთობას მათ ყოფილ პარტნიორთან იოსებ შენგელიასთან. მიზეზად კი ამრა პლუსის მიერ ხელშეკრულებით გათვალისწინებული საიჯარო გადახდების გადაუხდელობა სახელდება. მიითვისა თუ არა რესტორნის 100% იოსებ შენგელიამ, ამ კითხვაზე მან პასუხისგაცემა არ ისურვა. თუმცა დაგვაკავშირა საკუთარ იურისტთან, რომელიც ჩვენთან საუბარში ამბობს, რომ წილების წართმევაზე საუბარი არ არის და როგორც აქამდე იყო, ისე გრძელდება დღესაც. თვითონ ქალბატონი გოგიშვილი არის დირექტორი. ორი დირექტორი ყავს კომპანიას. ორი რეგიმში გადიოდა და ყველაფერს ახლის კურსი იყო. ის რომ დავალება არსებობდა 5, 6, 7 თვის მეიჯარესთან, იგარის პარტია არის ახალი გადახდილი და ასე შემდეგ სხვა ვალდებულებები კიდე თანამშრომლობის მიმართ კიდე ათასი ინსტიტუცია რაღაც უამრავი ვალდებულება აქვს. და ესენი არის გადახდილი და ჩვენების მანძილზე ბატონის სოსო თავისი პირადი ჯიბიდან იღებდა ფულს და იყიდა ამ თანხებს. ამის საშუალება ბოლო პერიოდში უკვე აღარ იყო რა 50 არ ვიცი დიდი თანხა მოკლედ გადროვდა ამ იჯარის ხელშეკრულებიდან გამომდინარე. თურმე ამრა პლუსი ვერ ახორციელებდა საიჯარო გადახდებს. მიჩნდება კითხვა იგივე საქმეზე, ზუსტად იგივე საქმიანობის გაგრძელებით როგორ მოახერხებს მაშინ იჯარის ხელშეკრულების მოვალეობების შესრულებას ახალი შეპესე გლდანი. ეს იმას ნიშნავს, რომ ამრასაც შეეძლო, ხო, რეალურად იმ იჯარის გადახდა, უბრალოდ ხელოვნურად შეიქმნა რაღაც პრობლემები, რადგან სწორედ ის პარტნიორი ახორციელებდა ფინანსურ ოპერაციებს, მას ჰქონდა ურთიერთობა მეიჯარესთან, ანუ ფართის მესაკუთრესთან და შესაბამისად შექმნა პრობლემები, რის გამოც მე აუხსნა მესაკუთრეს, რომ მოდით ახლა ახალი შეპესეზე გაგვიფორმეთ ხელშეკრულება და იქ უკვე გადაგიხდით ყველა დავალიანებას. ერთ დღეს რესტორან ამრაში მისულ 45%-იანი წლის მფლობელ თამარ გოგიშვილსა და მის მეუღლეს გურამ კიკნაძეს საკუთარ რესტორანში დახვდათ დაცვა და მეიჯარისგან იგებენ, რომ შეწყვეტილია მათთან მოქმედი ხელშეკრულება და 100% გაფორმებულია მხოლოდ ერთ პარტნიორზე, იოსებ შენგელიაზე, რომელსაც შეპესე გლდანის სახელით ამუშავებს. აქ არის თაღლითური სქემა, ესე იგი, ჩემი პარტნიორი, რომლის წილი ქონდა რესტორან ამრაში 55% და სადაც დირექტორი თვითონ იყო და თან დირექტორი იყო ჩემი მეუღლე თამარ გოგიშვილი. თამარ გოგიშვილი ამ ჩემი მეუღლეზე შეტყობინების გარეშე ჩვენ და შეუტყობა მივიდა მეიჯარესგან და მოსთხოვა იჯარის ხელშეკრულების შეცვლა ახალ შეპესეზე. ამ ყველაფერს ანუ პროცედურა დარღვეულია, რადგან არ არის დაცული საქართველოს კანონმდებლობით, როგორც არის სამოქალაქო კოდექსი არეგულირებს, მაგ პროცედურა დარღვეულია, ისე გააფორმეს ახალ შეპესესთან კონტრაქტი. გურამ კიკნაძე ვარაუდობს, რომ ამ საქმეში მისი პარტნიორის იოსებ შენგელიას მეუღლე ია დარჯანია, მთავარი პროკურატურის პროკურორი მონაწილეობს. ჩვენ არა მარტო ვარაუდი გვაქვს, რომ თავის მეუღლე ია დარჯანია მონაწილეა. ჩვენ ეს ისედაც ვიცოდით, იმიტომ რომ შეპესე ამრას დაარსებიდან თავიდანვე თვითონ ქალბატონი ია მონაწილეობდა კომპანიის დაარსების დროს, გავდიოდით მასთან კონსულტაციებს, თუ როგორ დავარეგისტრირებდით წილებს, როგორ დავარეგისტრირებდით დირექტორებს, რა ის გვექნებოდა ჩვენ რა ბერკეტი გვექნებოდა ამ ფირმის ორივე რომ მართველი ყოფილიყავით კანონიერი გზით, მაგაზე გვიწევდა კონსულტაციას, ასევე შემდგომ როცა პარტნიორთა შორის რამე საკითხი იყო განსახილველი ფინანსური, თუნდაც რამე შიდა მართლობითი, ყოველთვის ია მოდიოდა და მონაწილე იყო.
თამარ გოგიშვილისა და მისი მეუღლის გურამ კიკნაძის თქმით, რესტორან ამრაში დღესაც მათი კომპანიის ამრა პლუსის ინვენტარი დგას, რომელიც მათი პირადი საკუთრებაა. რესტორანში მათი პარტნიორის იოსებ შენგელიას კომპანიის სალარო აპარატებით იბეჭდება ქვითრები. დღეს რესტორანი შეპესე გლდანის სახელზეა გაფორმებული, სადაც 100%-იანი წილის მფლობელი მათი ყოფილი პარტნიორი იოსებ შენგელია. რა გზითაც რესტორნის შემოსავლებს სრულად იოსებ შენგელია ითვისებს. მოკლედ ამ ამბებთან დაკავშირებით ბევრ საინტერესოს კიდევ მოისმენთ საქმიანი დილის მაყურებლები და რა თქმა უნდა BMD-ის მკითხველები. BMD-ის ვებგვერდის აქტიურ მომხმარებლებს სულ რამდენიმე დღეს იქნებოდა შესაძლებლობა ასევე გასნობოდით იმ ჩამონათვალს, რომელიც Business Insider-მა გამოქვეყნა. ეს არის უახლესი წიგნები ბიზნეს ლიტერატურა, რომელიც ზაფხულისათვის შესთავაზებს მკითხველებს. ჩვენ ამ ლიტერატურაზე არ ვისაუბრებთ ქართველ ავტორებს და ქართულ წიგნებს შემოგთავაზებთ წიგნის დროში და დღეს ნინია მაჭარაშვილი უმასპინძლებს ძალიან საინტერესო წიგნის, ძალიან საინტერესო სტუმარს. სულ რამდენიმე წამში. მოგესალმებიანად, დღეს ჯერ კიდევ ახალ და ცხელ წიგნზე ვისაუბრებთ და ძალიან საინტერესო სტუმარი, მწერალი, მუსიკოსი, პერფორმანსების უბადლო შემსრულებელი გვეყოლება სტუდიაში სტუმრად. ერეკლე დეისაძის მოთხრობების ახალი კრებული ოთარა ან თქვიარი ავტორის მიერ ბოლო დროს დაწერილ 4 მოთხრობას აერთიანებს. ესენია მწვადამიანი, გემრიელად მიირთვით, სიზუსტე და ოთარა ან თქვიარი. ეს არის 4 სხვადასხვა ისტორია, რომელთაც ჩვენი ქვეყნის სოციალური ფონი და ამ ფონის შედეგად გამოწვეული საზოგადოების რეფლექსები აერთიანებს. ეს არის მოთხრობები პრობლემებზე, ჭრილობებზე, რაც ყველაზე ძალიან სტკივა საზოგადოებას, უმცირესობები, მათი უფლებები, პოლიტიკა, თუ როგორ ჭამს და მარტო ტოვებს სისტემა ადამიანს, როგორ ეძებენ ისინი ამ მიზეზებს ერთმანეთში და ვერ ხედავენ საერთო პრობლემას. წიგნი ამ ყველაფრის კრიტიკაა. ტექსტი დაცლილია ლირიკისაგან და თხრობა მაქსიმალურად ლაკონურია, რაც მხატვრული თვალსაზრისით საკმაოდ რთულია. ავტორმა ამ სირთულეს თავი კარგად გაართვა და ვფიქრობ, მკითხველი გურგლელი ვერ დარჩება. ერეკლე ისევ ეპატაჟურად თამაშობს, თუნდაც სათაურში და მსგავსი რამეების გემოვნებიანად კეთება იოლი ნამდვილად არ არის. გვეშინია ბედნიერი ადამიანების, გვირჩევნია გლოვა, ტრაგედია, ყოველთვის ვერთიანდებით ტრაგედიების ირგვლივ, მაგრამ არ შეგვიძლია სიხარულის ირგვლივ გაერთიანება, გაზიარება. ყველაფერს თავისი მიზეზი აქვს, განათლების დაბალი დონე, სოციალური უთანასწორობა, სიდუხტვირე, პრივილეგირებული კლასები, რეალურად ამ პატარა ერშიც კი პატარა შიდა კლასობრივი ომებია. საქართველოში მცხოვრები არტისტისთვის ამ მოვლენებზე დაკვირვება დიდი ფოფონებაა, ამბობს ავტორი. ბოლო წიგნისგან ისელის ბევრ ავტოგრაფს, ბევრ სიყვარულს, ბევრ ქვას და ბევრ ტალახსაც. და ეს ყველაფერი მისთვის აბსოლუტურად მისასალმებელია. ერეკლე დეისაძე დღეს ჩვენი სტუმარია, დილა მშვიდობისა. ერეკლე, დიდი მადლობა, რომ ჩვენთან მოხვედი სტუმრად სტუდიაში და დავიწყებ პირველი კითხვით, რა მიიღე 2 თვეა უკვე რაც ოთარა ან თქვიარი გამოვიდა, ბევრი ტალახი თუ ბევრი სიყვარული მკითხველისგან. ჯერჯერობით რაღაც პროგნოზი ისე მიდის, რომ უფრო მეტი ავტოგრაფია ვიდრე ტალახი, თუმცა მე ვფიქრობ, რომ მიეჩვია უკვე საზოგადოება ამ თემაზე ჩემი მხრიდან ესეთ გულწრფელ ტექსტებს და ამიტომ ეს ახალი არ არის მათთვის, ამიტომ მგონია, რომ რაღაცნაირად ერთი ეტაპი გადალახულია ამ ხრივ და თუ ადრე იყო ის, რომ წაუკითხავად საუბრობდნენ ხოლო სათაურით ახლა ერთი ნაბიჯით წინ წავედი და ჩემს წერილ კარიერაში ესეთი წინს ვარ, უკვე კითხულობენ და ისე საუბრობენ მას. აი ეს უნდა მეკითხა, რომ 2010 წლიდან დღემდე, ანუ 8 წლის მანძილზე ჩვენ გვახსოვს საიდუმლო სირობის მიმართ, როცა მათ წაკითხულიც არ ქონდათ და ძალიან დიდი ამბები მოხდა, 8 წლის მანძილზე იყო ჩემი შემდეგი კითხვა, როგორ შეიცვალა შენი აზრით ქართული მკითხვა და უშუალოდ შენი მკითხვრელი. ანუ განვითარების გზა იპოვა? კი და ყველაზე მეტად სასიამოვნოა ასაკობრივი ცენზი არის აქ მოშლილი, ეს რატომღაც ჩემი გათვლა იყო ძირითადად ახალთაობაზე, მაგრამ სოციალურ ქსელში ძალიან ბევრი დაახლოებით შუახნის ქალბატონები, ხანდაზმულებით, ცოტა ისეთ ასაკობრივ კატეგორიაში გავიდა ეს წიგნი, რომ მათი ესეთი რეაქციები ჩემთვის ცოტა გამიკვირდა. კითხულობს ყველა და ძალიან კარგია, რომ მოსწონთ და რაღაცებს წერენ, ანუ არ ეზარებათ. ძალიან კარგია. ერეკლე, შენი აზრით ვინ გააღიზიანა ოთარა ან თქვიარმა ყველაზე მეტად ავტორები ხშირად იმიტომ წერენ, რომ ვიღაცების მოაწონონ, გააღიზიანონ, გააბრაზონ, ვის გასაბრაზებლად იყო ეს თავის გიყვარს. კი, ეს ბრაზიანი ხალხი ბევრია ჩვენს ირგვლივ საზოგადოებაში და ზოგადად, როდესაც ლიტერატურას აკისრებენ ფუნქციას, რომ მან უნდა გაზარდოს
სულიერად ადამიანი რაც თავისთავად არასწორია ეს არის საბჭოთა კავშირის გადმონაშთი რომ უნდა გაზარდოს ლიტერატურაში აბსოლუტურად არ უნდა გაგზარდოს შესაძლოა გაგაბრაზოს კითხვები დასვას ესა ლაბორატორია სადაც ვიკვლევთ ამა თუ იმ თემას სწორედ ეს მიდგომა მაქვს მე ლიტერატურის მიმართ და ეს წიგნიც რაღაც ამ შეკითხვების დასმა იყო ამიტომ ეს წიგნი ვერავის ვერ გაზრდის უბრალოდ შეიძლება დააფიქროს გააბრაზოს უფრო მნიშვნელოვანია რა თქმა უნდა იმიტომ რომ ეს არ არის რელიგია და ეს არ არის რაღაც რაღაც რო იკისროს თავის თავზე სულიერი მხარე ავტორი სწავლის მკითხველს და ტყუა გონებას არიგებს ეგრე შენი წიგნის გამოსვლა დაემთხვა კარგად გვემახსოვრება კანონ პროექტს პარლამენტისგან ინიცირებულს რომელიც ქადაგებდა რომ შესაძლო იქნებოდა ცენზურის დაწესება ავტორებისთვის ლიტერატურაში რას ფიქრობ შენ ამ თემაზე შეიძლება რომ ცენზურა დაუწესდეთ ავტორებს ლიტერატურაში ისეთი ქვეყანაა რომ ვერაფერს ვერ გამოურიცხავთ ყველაფერი შეიძლება მოხდეს იმიტომ რომ ამრავის დისონანსებია ერთმანეთის საპირისპირო რაღაცები ხდება მაგრამ ამ ხრივ მე მგონი რომ ეს კონკრეტული ინიციატივა ძალიან დროში აცდენილი იყო რაც თავიდანვე განწირული იყო კრახისთვის დროშიცენს რას ხულის მგონი ოდესმე იყო ამის დრო რომ ლიტერატურაში ცენზურა ყოფილა ჩვენ გვახსოვს რომ ეს იყო ხო საბჭოთა კავშირში მაგრამ ეს ცენზურა არ არის მხოლოდ არსებობს ცენზურა არსებობს თვითცენზურა როდესაც ამ ცენზურამ გადაინაცვლა ადამიანებში საზოგადოებაში და რატომღაც ისინი თვითონ უწესებენ თავიანთ თავს ზღვარს ეს ხელოვნებაში ჩემი აზრით ყოველად დაუშვებელია როდესაც შენ რაღაც გარკვეული არეალი გაქვს შემოსაზღვრული და თვლი რომ ამის იქეთ არ უნდა გადახვიდე მე სწორედ მგონია რომ ამ საზღვრების მიღმა არის ლიტერატურა და ამ ეკლიანი გზებით სიარული უფრო საინტერესოა ამ პროცესისთვის ვიდრე გაკვალული ბილიკებით მოდი ეგეთ კითხვას დაგისვამ ვაჟა-ფშაველა მაგალითად რომელიც შესანიშნავი ოსტატობით წერდა ქალების უფლებებზე უმცირესობებზე რელიგიურ ეთნიკურ უმცირესობებზე ძალიან უყვართ დღეს ქართველებს და ცხადია ესეც უნდა იყოს და ხო თანამედროვე ქართველი ავტორები რომლებიც სხვადასხვა ფორმებით ამ საკითხებს ეხებიან ძალიან ხშირად არიან ხოლმე აგრესიის მსხვერპლი მკითხველისგან და ჩვენ გვახსოვს ბევრი ქართველი თანამედროვე ავტორის მიმართ რატო ხდება შენი აზრით ეს რომ ჩვენ როგორი დამოკიდებულება გვაქვს რომ თქვა თვალის კარგად ვკითხულობთ თუ მკვდრებს ვაფასებთ თუ უფრო მეტად თუ მე მგონია რომ ვაჟა-ფშაველა უყვართ იმიტომ რომ უთხეს რომ უყვარდეთ თორე ვაჟა-ფშაველა რომ წაკითხული ქონდეთ გააზრებული ქონდეთ მაშინ ბევრად უფრო სხვანაირი უნდა ვიყოთ საზოგადოება უფრო ლოიალური უნდა იყოს მეტი პატივისცემა ქონდეთ ერთმანეთის მიმართ ვაჟამ საერთოდ ტერი გააქრო ხო თავის შემოქმედებაში, მაგრამ ჩვენ კიდევ ვართ ისეთ გარემოში, სადაც მუდმივად მტრისძიება და ხშირ შემთხვევაში ეს ტერი საკუთარი თავია და ხშირად იშვერენ ხელს ხვისკენ არის შენი მენტალობა ყველაზე დიდი მტერი ადამიანისთვის და შემდგომ უკვე არის გარეშე მტერი. რატომღაც ამ შიგნით რაღაცების ძიება ყოველთვის უჭირთ, არ უყვართ, ძალიან მარტივია, ამიტომ ხვისკენ გაიშვირო ხელი პასუხისგებლობას გაექცე აერიდო და ნუ ამ ფონზე ბუნებრივია ეს სიყვარულიც ვაჟა უყვართ იმიტომ რომ გონიათ რომ ეს ფოთლებს ალაპარაკებდა ბუნების მაგრამ ის უფრო ბევრად ხმა იდეალებზე საუბრობდა რომელიც ჩვენ უნდა წავიკითხოთ ჯერ კიდევ წაკითხული არ გვაქვს ბოლომდე და მე ვისურვებდი რომ ყველამ წაიკითხოს. ერეკლე შენი წიგნი გამოცემობა ინტელექტმა გამოსცა და როგორც ვიცი ითარგმნება გერმანულ ენაზეც და იმზადება ძალიან დიდ ფესტივალზე წარმოსადგნად ფრანკფურტში 2018 წელს. თუ შეგვიძლია გვიამბე რომელი გამოცემობაა გერმანიაში შენ თვითონ როგორ იმზადები შენი ღონისძიებებისთვის და ამ გერმანული გამომცემლობის სახელი ცოტა ისეთი გრძელია რომ არასწორად წარმოვთქვა და ჯობია რომ არ წარმოვთქვა მაგრამ არის გამომცემლობა რომელიც აკამორჩილაძეს გამოსცემს საკმაოდ ისეთი პრეტენზიული კარგი გამომცემლობა ჩემთვის ძალიან სასიხარულო იყო ეს ფაქტი რომ გადაწყვიტეს რომ ეს წიგნიც ეთარგმნათ გერმანულად და სამომავლო გეგმებიც ამ გამომცემლობასთან ძალიან დიდი მაქვს იმიტომ რომ უკვე აი ჩემი მკითხველი
ყავს ასე ვთქვათ, აქტიურად იღებს მონაწილეობას. და ბოლო კითხვას დაგისვა, მე რეკლამას ჩვენ ძალიან დიდი ხანია ველოდებით, ისევე როგორც ჩვენ წიგნებს, ასევე ჩვენ ალბომს, რომელიც ძალიან კარგი სიმღერებია და ჩვენ დიდი ხანია ჩვენ და ვინდა ფოლიო ამ სიმღერებზე მუშაობთ, როდის უნდა ელოდეს ქართული მსმენელი ახალ ალბომს? ალბომის ჩაწერის პროცესში უკვე ერთ თვეზე მეტი ამ ალბომს წერს, ალბათ შემოდგომაზე უკვე მზად იქნება და ფრანგული ლეიბლი ტალიტრესი გამოსცემს ისე ვინილზე, ეს იქნება უკვე პირველი სრული ალბომი. ამ ალბომზე ძალიან ბევრი რამეა დამოკიდებული, მე პირადად პრეტენზია მაქვს და ეს ვიცი რომ ესეც იქნება, რომ ამ ალბომით ქართული თანამედროვე მუსიკა მსოფლიო ბაზარზე უკვე ძალიან წარმატებით დაიმკვიდრებს თავის ადგილს, როგორც ეს პირველი სინგლის შემთხვევაში მოხდა, რომელზეც ძალიან ბევრი რეცენზიები დაიწია. მე მივხვდი რომ მე პირველ რიგში ქართული ენის მსახურად ვთვლი თავს და ჩემთვის ქართული ენა არის ის დიდი საკვლევი ლაბორატორია, რომელშიც ყველაზე კომფორტულად ვცნობ თავს. ამიტომ ეს ლიტერატურა, მუსიკა, ეს ყველაფერი არის ფორმები, რომელსაც ვეძებ და ამ ალბომშიც ეს ალბომიც ახალი იმით იქნება, რომ ეს თვითონ ტექსტი, მელოდია, რამდენი სიმღერა იქნება? 8 სიმღერა იქნება, პანორამა იქნება, სამუშაო სახელწოდება ამ ალბომის და მოკლედ ბევრი სურპრიზი ელოდება. დიდი მადლობა სტუმრობისთვის. დიდი მადლობა თქვენ. მომდევნო პარასკევს. მადლობა ნინიას და მის სტუმარს დაინტერესო საუბრისათვის. ჩვენ სარეკლამო პაუზა გულდება წინ და სულ რამდენიმე წუთში უკვე უმასპინძლებთ საფრანგეთისა და საქართველოში, რა თქმა უნდა, ალექსი პეტრიაშვილთან ერთად. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ასე ხდება პირობები და დათქმები საქმიანი დილაში და BMG-ში. 4 შაბათს დაპირებული სტუმრიანობის დროც შედგა და აგერ ადგილზე გვაქვს ალექსი პეტრიაშვილი, მსოფლიო ჩემპიონატის ფინალისტის და იდეაში რთულია ხა ყველაფერს თქვა, მაგრამ აშკარად ფავორიტის საფრანგეთის ელჩს მასპინძლობს სტუდიაში. ბუკას მივესალმები, ბუკა დილამშვიდობის. მნიშვნელოვანი ამბავია კიდევ, რომ რაც ასევე განაცხადე, რომ ბასტილიის დღის აღნიშვნამდე ერთი დღით ადრე, როცა საფრანგეთის რესპუბლიკის სახელით საკმაოდ დიდი მიღება გაიმართება
ბატონიელში არის ზუსტად შენი სტუმარი, ასე რომ წარმატებულ ეთერს გისურვებ და მადლობა, რომ ესეთი სტუმარი გყავს. მოგესალმებით, გიორგი, ანა, მივესალმებით ჩვენს ტელემაყურებელს, Pirveli, Mr. Ambassador. Welcome to კეთილი იყოს თქვენი მოგზაურობა. ჩვენთვის დიდი სიამოვნება და პატივია თქვენი ვიზიტი ჩვენს ტოქ-შოუში. თქვენ დამპირდით რომ პასუხებდით ნებისმიერ შეკითხვას, რომელსაც დავსვამდი დღეს, ამიტომ დავიწყო ერთი შეკითხვით, რომელიც Do you know the price how much Vladimir Putin paid for Rafasi გადაიხადა Vladimir Putinმა. The conspiracies in Georgia, you know, are real out, and from the very beginning the conspiracies are going that with regard to the championship in the შეთქმულების თეორია, რომელიც საკმაოდ გავრცელებულია როგორც საქართველოში, ასევე რუსეთში, ეს ხუმრობის სახით გისურვებ წარმატებებს, უსურვებ წარმატებებს საფრანგეთის ნაკრებს და დარწმუნებული ვარ, ეს იქნება შესანიშნავი თამაში გულისხმობს მსოფლიო ჩემპიონატის ფინალს. იმედი მაქვს, რომ ძალიან ბევრი გოლი გავა და იქნება სანახაობრივი მატჩი. გმადლობთ თქვენი კეთილი სურვილებისათვის, სპორტი არის საკმაოდ საინტერესო და არა წინასწარ განჭვრეტად იმოვლენა. And BDC will organize with the mayor of BDC in Tamarashvili Avenue. Tamarashvilis გამზირზე იქნება ორგანიზებული ერთგვარი ივენთი, სადაც ყველა შეუძლია მონაწილეობის მიღება და ყველა შეიძლება რომ ხარი დაუჭიროს საფრანგეთის ნაკრებს. ეს არის კოლექტიური გამოხატულება მხარდაჭერისა, რადგან სწორედ ეს არის მთავარი შეტყობინება ფეხბურთისა, ეს არის კოლექტიური სპორტი. რაც ძალიან მნიშვნელოვანი შეტყობინება კოლექტიური უსაფრთხოება, კოლექტიური თამაში. თქვენ შენიშნეთ ძალიან მნიშვნელოვანი სიტყვა კოლექტიური და კოლექტიური თავდაცვა იყო ყველაზე პოპულარული სიტყვა ასევე უკანასკნელი 2 დღის განმავლობაში. და ეკითხავთ ნატოს სამიტზე პირველ რიგში საქართველოს შესახებ. We are patient. We are strong. მოთმინებით ვართ აღჭურვილნი, ვართ ძლიერები და უფრო ძლიერები ვხდებით მომავალში, ვიღებთ პოზიტიურ შეტყობინებებს საქართველოს პროგრესირების შესახებ ინტეგრაციის პროცესში. მაგრამ ადამიანები მაინც არიან იმედგაცრუებულნი გულწრფელად რომ ვთქვა. ისინი არ მოელიან რომ ამ სამიტზე ჩვენ გავწევრიანდებით ნატოში, მაგრამ მათ მაინც სურთ რაღაც ხელშესახები შეტყობინებებისა და წინადადების მოსმენა ბუქარესტის არა მხოლოდ ბუქარესტის სამიტთან დაკავშირებით, არამედ იმასთან დაკავშირებით, როდის და როგორ გახდება საქართველოს ნატოს წევრი. I will say very frankly, გულწრფელად საქართველოს არის მზად დღეს ნატო ჯერჯერობით არ არის ამისთვის მზად, როდის იქნება მზად? ეს არის 1 მილიარდიანი შეკითხვა. როგორია თქვენი შტაბ-ეტილებები ნატოს სამიტიდან? ამდენად ახლოს არის საქართველოს ევროატლანტიკურ ორგანიზაციაში გაწევრიანებასთან. ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი სამიტი, რა თქმა უნდა, კონკრეტულ ასპექტებზე გაკეთა აქცენტები. მე ვკითხავთ ამის შესახებაც, მაგრამ თუ კი გავხედავთ განცხადებებს, I read it yesterday night. It's 27 pages, 79 paragraphs. 79 პარაგრაფია და ეს პარაგრაფები შეეხება როგორც რუსეთს, ასევე საქართველოს, რადგან რუსეთი ნატოს მიერ განხილულია როგორც ყველაზე დიდი პრობლემა. We don't want to provoke ჩვენ არ გვსურს პროვოცირება, რუსეთის პროვოცირება, ჩვენ არ გვსურს on our red lines. დაუფიქრებელი ნაბიჯების გადადგმა, მაგრამ მაინც უნდა ვიმოქმედოთ ჩვენი ვადების ფარგლებში და ჩვენი საერთაშორისო პასუხისმგებლობის ფარგლებში. პრესკონფერენციაზე ლიდერების მიერ გამოყენებული ენა საკმაოდ ცალსახაა. ჩვენ მოუწოდებთ რუსეთს, რომ გაიყვანოს ჯარები საქართველოს ტერიტორიიდან. ასევე მოუწოდეთ მათ, რომ დაიწყონ აღიარების პროცესი. So I think the message is strong.
და მე ვფიქრობ რომ შეტყობინება არის საკმაოდ ძლიერი და საქართველოს შემთხვევაშიც შეტყობინება არის ძლიერი ჩვენი პოლიტიკა საქართველოს მიმართ არის ის რომ საფრანგეთი არის ლიდერი ნატოს ფარგლებში და უჭერს მხარს საქართველოს ჩართულობას საჰაერო თავდაცვის მიმართულებით მაგრამ ჩვენი თავდაცვის თანამშრომლობა არის საკმაოდ ხანგრძლივადიანი ჩვენ შევხვდით არაერთ წარმომადგენელს საქართველოს ოფიციალურ წარმომადგენლებს მთავრობის წარმომადგენლებს been awarded the capacity of NATO training center. So not only NATO training centri აწარმოებს შესაბამის აქტივობებს იმისთვის რომ საქართველოს იყოს ჩართული როგორც საჰაერო თავდაცვაში ასევე ჩვენ თანამშრომლობთ ადმინისტრაციული მიმართულებითაც ჩვენ გვაქვს შესაბამისი აღჭურვილობა რომლის დემონსტრირებაც მოხდა 100 წლიანი იუბილეის ფარგლებში if Georgia is capable საქართველოს სუვერენულობა არის მნიშვნელოვანი რა თქმა უნდა ამისთვის საქართველოს უნდა შეძლოს საკუთარი საჰაერო სივრცის დაცვა ეს საკმაოდ მარტივი კონცეფცია და ამიტომ საქართველოს უნდა იყოს თავდაჯერებული საფრანგეთის გასმის გვერდით და ნატოც ასევე მხარს უჭერს მისი ასე ვთქვათ ტერიტორიულ მთლიანობას I was maybe with you we have been also in Batumi მე ვიყავი ბათუმშიც უკანასკნელ კონფერენციაზე რომელიც ქართულ ევროპულ გზას შეეხებოდა და გაკეთდა ესტონეთის მინისტრის მოადგილის მიერ საკმაოდ მნიშვნელოვანი განცხადება neighbor Poland Czech Republic იქ იყო პოლონეთი ასევე ჩეხეთი ასე შემდეგ so the message is said to Georgia you should outperform საქართველოს უნდა გააკეთოს უფრო მეტი ვიდრე აკეთებენ სხვა ქვეყნები დღეს საქართველოს აღიარებულია როგორც საუკეთესო შემსრულებელი საუკეთესო მოსწავლე აღმოსავლეთ პარტნიორებში და საქართველოს უნდა იქცეს უნდა შეინარჩუნოს ეს ტენდენცია და მომავალშიც უნდა გააგრძელოს პერფორმანსის საუკეთესო მაჩვენებელი უნდა შეინარჩუნოს ეს მაჩვენებელი But you mentioned that you sent the ships, vessels to Georgian Black Sea. გამოგზავნეთ ვთქვათ სხვა სახის გემები საქართველოს შავი ზღვის რეგიონში და ნატო დაეხმარება საქართველოს იმისათვის რომ მოამზადოს ქართული საზღვაო ძალები და ითანამშრომლებს შავი ზღვის ფარგლებში ამ ყველაფერს გააკეთებ თუ არა თუ კი ორშაბათს ვლადიმერ პუტინი მოითხოვს პრეზიდენტ ტრამპისაგან რომ შეწყვიტოს ეს აქტივობები აღარ გამოვაგზავნოს გემები ან ჯარები სამხედრო აქტივობებისათვის შავი ზღვის რეგიონში მე არ ვარ დარწმუნებული რომ ვლადიმერ პუტინი ამას აუცილებლად მოითხოვს ტრამპისაგან მე ვფიქრობ რომ შავი ზღვა ჩვენთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი პრიორიტეტი და ეს არ უნდა იყოს დაპირისპირების რეგიონი ეს არის მნიშვნელოვანი ზღვა I think also some combat which occurred in the Black Sea. და ერთი დაპირისპირება მოხდა our presence რეგიონის ფარგლებში, მაგრამ ჩვენი არსებობა, ჩვენი ჯარების არსებობა შავი ზღვის რეგიონში არ არის არანაირად საფრთხე, ჩვენ არ ვცდილობთ რუსეთის პროვოცირებას. მე ვფიქრობ, რომ პერსონალური ურთიერთობა ჩვენს საფრანგეთის პრეზიდენტსა და რუსეთის პრეზიდენტს შორის არის საკმაოდ სწორი მესიჯის მატარებელი. ჩვენ უნდა ვიყოთ თვითდაჯერებულნი. He has a very outspoken language. ჩვენ პრეზიდენტი საკმაოდ პირდაპირ საუბრობს, ის ამბობს. And he does what he says. ის ამბობს იმას, რასაც აკეთებს და აკეთებს იმას, რასაც საუბრობს. Unpredictability. When people don't know exactly what და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში ადამიანებმა არ იციან როგორია ამა თუ იმ მსხვილი ქვეყნის, დიდი ქვეყნის პოზიცია, მათი დამოკიდებულება. მე ვფიქრობ, რომ ვლადიმერ პუტინი ამ ყველაფერს აანალიზებს, მას ეს ყველაფერი ესმის. We noticed that he wants to divide the West in order to be stronger. I think the old principle. მას სურს რომ დაყოს დასავლეთი იმისათვის რომ უფრო ძლიერად წარმოჩინდეს, ეს არის საკმაოდ ძველი პრინციპი, მაგრამ ჩვენი ურთიერთობა არის სალსახად მნიშვნელოვანი.
პრეზიდენტ მაკრონმა და ტვიტერში დაწერა, რომ ნატო საკმაოდ ძლიერია ამ ეტაპზე და პრეზიდენტმა ტრამპმაც აღნიშნა, რომ ნატო კიდევ უფრო გაძლიერდა, ვიდრე ის იმასთან შედარებით, ვიდრე ის იყო 2 დღის წინ. ჩვენ ვხედავთ ახალ პასუხისმგებლობებს. პრეზიდენტ ტრამპი ამბობს ამ ყველაფერს საკუთარი სიტყვებით. პრეზიდენტი მაკრონი ცოტა უფრო განსხვავებულად წარმოაჩენს ქართველებისთვის ცალსახად რომ გავაჟღეროთ. რა არის თქვენი ახალი პასუხისმგებლობა, თქვენი ახალი ჩართულობა არის თუ არა ეს 2%-იანი GDP როგორც იყო შეთანხმებული 2014 წელს თუ არის ეს ამ ციფრის გაორმაგება მიზანი, მთავარი მიზანი. პრეზიდენტ ტრამპი საკმაოდ პირდაპირ და ზოგჯერ პროვოკაციულად გამოხატავს საკუთარ დამოკიდებულებას, მაგრამ ზოგჯერ ეს გვაძლევს იმის საშუალებას, რომ გავიგოთ თუ რას გულისხმობს ის. 2002-დან 2007 წლამდე ჩვენ ვსაუბრობდით და ისევე როგორც სხვა დროებში ჩვენ ვსაუბრობდით იმის შესახებ, რომ უნდა იყოს უნდა გქონდეს იმის საშუალება, რომ გამოვხატოთ ნათლად ჩვენი აზრები, ჩვენი დამოკიდებულება და ეს ეხება არა მხოლოდ ნატოს წევრებს, არამედ ყველა სახელმწიფოს. რომლებიც საკუთარი გეოგრაფიული პოზიციიდან გამომდინარე უფრო მოწყვლადები არიან სხვებთან შედარებით. მაგრამ ჩვენ აუცილებლად უნდა შევინარჩუნოთ სოლიდარობა. სოლიდარობა არის მნიშვნელოვანი ფაქტორი. I think Georgia has reached it, so you're better. საქართველოს დღეს უკეთეს პოზიციაშია ეკონომიკურად, შეგვიძლია ამის თქვა. 1.8 exactly 1.81% and we have committed to reach this 2% by. და ჩვენ გვსურს რომ ეს 2%-იანი GDP-ის მაჩვენებელი გავაუმჯობესოთ. შეგვიძლია თუ რა ამის გაკეთება უფრო სწრაფად, ან გეგმავთ თუ არა იმ კონკრეტულ სამიტებს. უნდა დავაკვირდეთ თუ ვინ ოპერირებს სოფლიო მასშტაბით. არც ისე ბევრი ქვეყანა, რომელსაც აქვს იმის ძალაუფლება, რომ იყოს ლიდერის პოზიციაში. Franco, British, American strikes on the chemical weapon facilities on Syria. I think France has a strong army. საფრანგეთს აქვს საკმაოდ ძლიერი არმია. და საკმაოდ პატივსაცემი ანგარიშგასაწევი ძალა. და საქართველოს ჩართულია ამ პროცესებში, იქნება ეს ავღანეთში თუ ნატოს სხვა მისიებში, რისთვისაც ჩვენ ძალიან მადლობელნი ვართ თქვენი. და ეს ქმნის ძლიერ ჯაჭვებს ადამიანებს შორის, ქვეყნებს შორის. მე ვფიქრობ, რომ ნატო არის უფრო ძლიერი ვიდრე იყო წარსულში. That the US also used და ჩვენმა პრეზიდენტმა აღნიშნა, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებსაც აქვს ჩვენი იმედი, ისე არ არის საერთო სურათი დახატული, რომ მხოლოდ ამერიკის იმედად არის მთელი ევროკავშირი და ეს ხაზგასმული იქნა სხვადასხვა განცხადებებში საფრანგეთის პრეზიდენტისა. ჩვენ ვცდილობთ ევროპის ფარგლებში, რომ შევქმნათ უფრო მეტი თანამშრომლობა, უფრო მჭიდრო თანამშრომლობა. Of actions, I think everything goes into the right direction. და ყველაფერი ჩემი აზრით სწორი მიმართულებით ვითარდება. ოფიციალურად ჩვენ გვესმის, რომ ორშაბათს ჰელსინკში Syria განიხილება სირიის საკითხი, უკრაინის საკითხი, საარჩევნო თემები, ეს სამი მთავარი საკითხი. მე ვფიქრობ, რომ ოფიციალურად მათ დღის წესრიგიდან გამოტოვეს ირანის ბირთვული საკითხი და მე დარწმუნებული ვარ, რომ ისინი განიხილავენ აუცილებლად ამ თემას. ეს კიდევ სხვა საკითხი, რომელიც უთანხმოების თემას წარმოადგენს დისკუსიებში, მოკავშირეებს შორისაც კი. ფიქრობ თუ არა, რომ არსებობს პერსპექტივა, რომ გაფორმდეს ახალი შეთანხმება ირანთან, convenient, which is acceptable for the US administration. ხელშეუწყობს თანამშრომლობას, უფრო მისაღები იქნება ამერიკის შეერთებული შტატების ადმინისტრაციისა და ყველა მთავარი აქტორისათვის. ჩვენმა პრეზიდენტმა ისაუბრა ამ თემასთან დაკავშირებით, ის ესაუბრა ირანის წარმომადგენელს, ესაუბრა პრეზიდენტ ტრამპსაც და მე ვფიქრობ, რომ საერთო კურსს უნდა მივყვეთ, შესაძლოა ის არ არის იდეალური, მაგრამ ამას აქვს საკუთარი შედეგები და ირანმა აუცილებლად უნდა შეასრულოს პასუხისმგებლობები,
რომელიც მან აიღო, ჩვენ გვესმის სხვადასხვა შეშფოთებები იმასთან დაკავშირებით, რომ ვთქვათ, ირანის საგარეო პოლიტიკა ეწევა რეგიონულ დესტაბილიზაციას, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ უკეთესია დავიწყოთ რაღაც ერთი კონკრეტული ნაბიჯი, როდესაც სახლს ააგებთ, შეუძლებელია სახლის გაჩენა ერთ წამში. აუცილებელია ჯერ ფუნდამენტი შეიქმნას და საფუძველი არსებობდეს იმისათვის, რომ შემდგომ მაგაზე, თქვათ, ამ ფუნდამენტზე დაშენდეს კედლები, ამიტომ ჩემი აზრით უნდა მივყვეთ ეტაპობრივად. საქართველოსთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია ეს თემები, რადგან in our bilateral dialogue with Washington გეოგრაფიული მდებარეობა არის საკმაოდ სენსიტიური ქვეყნის და ჩვენ ვცდილობთ სწორად გავაანალიზოთ პრეზიდენტ ტრამპის განცხადებები, რადგან ჩვენ გვიწევს ერთად მუშაობა, ჩვენ გვიწევს შედეგებზე ერთად გასვლა. ამიტომ ვერ ვიქნებით სხვადასხვა ტალღებზე. პრეზიდენტმა ტრამპმა აღნიშნა, რომ შემდეგ კვირას გაიმართება შეხვედრა ევროკავშირთან სავაჭრო ტარიფებთან დაკავშირებით და ეს კიდევ ერთი მნიშვნელოვანი და რთული თემაა. no disagreement მე არანაირი უთანხმოება არ მაქვს იმასთან დაკავშირებით, რომ ეროვნული ფერმერები და მწარმოებლები უნდა იყვნენ დაცულნი, ესეც უნდა იყოს, მაგრამ თქვენაც აღნიშნეთ ეს და არც მე არ მომწონს, როდესაც საჯარო უთანხმოება არის ხოლმე მოკავშირეებს შორის. ყოველი ამგვარი განცხადება ძალიან კარგად ჩაისმის ვლადიმერ პუტინს. that Donald Trump is ზოგიერთები ამბობენ, რომ დონალდ ტრამპი ticking every box which is on the Putin's wish list. I do not აბსოლუტურად ყველაფერს აკეთებს იმისათვის, რომ პუტინის ინტერესებს წყალი დაასხას, პუტინის წისქვილს დაასხას წყალი. მე არ მჯერა ამ შეთქმულების თეორიის. მე ვფიქრობ, რომ აუცილებელია ამერიკის შეერთებული შტატები და ევროკავშირი შეთანხმდნენ სავაჭრო ხელშეკრულების გარშემო. დიახ, ეს ძალიან მნიშვნელოვანი თემაა. ჩვენ პარიზის სამშვიდობო ფორუმს ვგეგმავთ, რომლის ფარგლებშიც 80-ზე მეტი სახელმწიფო იქნება წარმოდგენილი. და ჩვენ სამუშაო ფორუმს ვაწარმოებთ, სადაც ჩართულნი იქნებიან პოლიტიკოსები, არასამთავრობო ორგანიზაციები და შემდეგ კვირას უკვე გვექნება ჩარჩო იმის ჩარჩო, რომლის ფარგლებში შემდგომ უკვე წარიმართება უშუალოდ აქტივობა. It is linked with this because დაკავშირებულია მომენტთან, რადგან დღევანდელ სამყაროში, როდესაც ხშირად ვსაუბრობთ ომზე, იქნება ეს კიბერომები, თუ ასე შემდეგ, თუ თქვა სავაჭრო ომები, ჩვენ არ ვფიქრობთ, რომ ეს არის სათანადო პასუხი იმ პრობლემებისა, რომელიც დღეს მსოფლიოს წინაშე დგას. ჩვენ უნდა მივიღოთ ხედველობაში სხვადასხვა სახის საფრთხე და უნდა გავიგოთ და აანალიზოთ რეალურად რას გულისხმობს ესა თუ ის საფრთხე. არსებობს სხვა გზა იმისა, რომ მოგვარდეს პრობლემები. ტარიფების დაწესება, ხელსაყრელი ტარიფების დაწესება არ იქნება სასარგებლო არც ამერიკის შეერთებული შტატებისათვის, არც ევროკავშირისათვის. But when you look in Boeing, for instance, to Boeing-ის შემთხვევაში განხილოთ, ზოგჯერ Boeing-ში შეიძლება then in an Airbus, because if they buy the engine იყოს ვთქვათ, ეს Boeing-ი შეიძლება ფრანგული ნაწილებისგან იყოს უფრო ხშირად აგებული, ვიდრე სხვა ნაწილებისგან. ჩვენი წარმოება პირდაპირ არის დაკავშირებული ტარიფებთან, საერთაშორისო ბანკარებთან და მექანიზმებთან და მე ვფიქრობ, რომ ამერიკელებს ესმით ეს ყველაფერი და იმედი მაქვს, რომ ტრამპი ამ ყველაფერს გააცნობიერებს, რამდენად მნიშვნელოვანია ფრანგული წარმოება და საკმაოდ ლოგიკურია, რომ ჩვენ ვერ მივიღებთ იმ ტარიფებს, რომელიც ასეთი სახით იქნება დაწესებული. ეს არის ერთგვარი უთანხმოება, რომელიც არ არის სწორი მიმართულება.
ჩვენ ვართ რა თქმა უნდა ღია ყველანაირი თანამშრომლობისათვის with these talks to different leaders that და ჩვენ სურს რომ ლიდერებთან მაქსიმალურად ჭიდროდ ვისაუბროთ. ფრანგულ ქართულ ურთიერთობებს რომ დაუბრუნდეთ. მე ვიყავი ჩართული სხვადასხვა მოვლენებში და ვიცი საკმაოდ ბევრი საჰაერო თავდაცვის თანამშრომლობის შესახებ საფრანგეთსა და საქართველოს შორის რა ეტაპზეა ეს თანამშრომლობა. ჩვენ ნახეთ რაღაც გარკვეული აღჭურვილობა მაგრამ ვერ ვიტყვით რომ ქართული საჰაერო სივრცე უკვე არის უსაფრთხო და თავდაპირველად სწორედ ეს იყო იდეა რომ შექმნილი იყო შესანიშნავი სისტემა რომელიც დაიცავდა საქართველოს საჰაერო თავდასხმებისაგან აგრესიისაგან რუსული ფედერაციის მხრიდან რა არის დღევანდელი სტატუსი ამ აქტივობებისა სად მდებარეობს საქართველო ამ რადარზე foreign minister came to Georgia მე ვესაუბრე საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრს also reiterated this პრეზიდენტმა ასე ხაზი გაუსვა საფრანგეთის მზაობას რომ გაგრძელდეს თანამშრომლობა ეს არის საქართველოს გადაწყვეტილება რომ გაგრძელდეს მოლაპარაკებები რომ გალუნა შევთანხმდეთ ამის შესახებ მიმდინარე არის თუ არა ეს მოლაპარაკებები მიმდინარე თუ უკვე დასრულებული მეტნაკლებად უკვე ფინალურ ფაზაშია გადასული ეს რა თქმა უნდა ეტაპობრივი პროგრამაა პირველი ფაზა ნაწილობრივ უკვე შესრულებულია და ახლა რა თქმა უნდა აქტუალურობის წარმოების პერიოდი არის საკმაოდ ხანგრძლივი ჩვენ უნდა ვითანამშრომლოთ ამის ფარგლებში და ეს ყველაფერი დაკავშირებულია უკვე საქართველოს მთავრობაზე ჩვენი მხრიდან უკვე მზაობა არის გამოხატული და ჩვენ ხელი შეუწევთ ყველანაირად ძალიან კარგი საქართველოს დაპატიჟა პრეზიდენტ მაკრონი საქართველოში და იმედ გამოთქვამ რომ როდესაც ის ჩამოვა საქართველოში ჩვენ სტრატეგიულ შეთანხმებას მოვაწერთ ხელს არა მხოლოდ საჰაერო თავდაცვის მიმართულებით ამეთ სხვა ბევრი სხვა მიმართულებითაც მე მინდა უსურვო საფრანგეთს და პირადად თქვენ ყოველივე საუკეთესო საფრანგეთი არის ძალიან კარგი პარტნიორი და მეგობარი საქართველოსა და ჩვენ რა თქმა უნდა იმედი გვაქვს და რომ ეს მეგობრობა კიდევ უფრო განვითარდება დიდი მადლობა ჩემი უკანასკნელი შეტყობინება უკვე ახალგაზრდებს ეკუთვნის რადგან ახალგაზრდები არის მომავალი ყველა ერისა და ჩვენ ძალიან ვარ დაინტერესებული რომ ჩავატაროთ ტრენინგები ქართულ უნივერსიტეტში იქნება ეს სასოფლო-სამეურნეო მიმართულებით, კომპიუტერული მეცნიერების მიმართულებით, ხელოვნური ასე ვთქვათ ტექნოლოგიური განვითარების მიმართულებით და ასე შემდეგ. ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანია რომ ახალგაზრდებს სჯეროდეთ მათ საკუთარი მომავლის აქ საქართველოში, კონდეთ იმის იმედი რომ ისინი დასაქმდებიან საკუთარი პროფესიით. დიდი მადლობა კულტურის ცენტრს თარგმანის უზრუნველყოფისთვის მომავალ შეხვედრამდე. მსოფლიო როგორც ასეთი ბუკა პეტრიაშვილთან ერთად დიდი მადლობა პასკალ მენიეს საფრანგეთის ელჩი საქართველოში რომ მუდმივად არის ჩვენთან ერთად ბასტილიის დღეს ულოცავ საფრანგეთს ულოცავ ბატონელს რომელსაც ხვალ აღნიშნავთ ის ძალიან მნიშვნელოვანი და დაკვირვებას გავაკეთებ მომავალში. დიდი ალბათობით 14 ივლისს მოხდება სწორედ საქართველოს მთავრობის განახლებული შემადგენლობის დამტკიცება და მაინტერესებს ეს ნიშანი ფრანგული მთავარი ეროვნული დღესასწაულისა რა წარმატებას მოუტანს მამუკა ბახტაძის კაბინეტს. რეკლამაზე გავიდეთ, გავაცილებთ სტუმრებს და მე უკვე დაგვალოდეთ ახალი ამბებით ვართ პირდაპირ ეთერში. თქვენი ანუ სოლოს მოლოდინების გარშემო აწყობილი დიზაინი, მომსახურება, დამოკიდებულება და მთელი საბანკო კონცეფცია. რას ნიშნავს სოლო? ვინ არის ის 40,000 სოლო, ვისაც ერთი იდეა ცხოვრების სტილი და საქართველოს ბანკი აერთიანებს, რას ამზადებს სოლო? ამას ჩვენ სტუმართან ერთად განვიხილავთ, რამაზ კუკულაძე საქართველოს ბანკის გენერალური დირექტორის მოადგილე სოლოს და SME საბანკო მომსახურების წარმომადგენელი არის ჩვენთან ერთად. მოგესალმებით. მადლობა. 40,000 სოლო. მართლა არ მეგონა თუ ამ ხელა რაოდენობაზე იყო საუბარი. ერთი ბანკია ფაქტიურად. ეს ყველაფერი ერთიანდება, ხა მან რო სრულად განსხვავებული ადამიანებიან, ფაქტია, მაგრამ საბანკო მიმართულებიდან გამომდინარე, რამაც რაღაცა 40,000 ადამიანს ეს კომფორტი შეუქმნა.
იმიტომ რომ ის 40,000-ზე განსხვავებულია, დარწმუნებული ვარ იმაზე მეტად. რა ტიპის კომფორტზეა და რა ტიპის მომსახურებაზეა საუბარი, რომელიც ამ ადამიანებს ლამის სექტად აქცევს რა. ხო, სექტად არ ვიცი, მაგრამ ეს 40,000 ადამიანი არის 40,000 წარმატებული ადამიანი, 40,000 ამბიციური ადამიანი, სხვადასხვა, რა თქმა უნდა, პროფესიით, სხვადასხვა გარემოდან, რომელთაც აერთიანებთ ერთი, იყვნენ უფრო წარმატებულები და აქვთ ამბიცია, რომ უფრო და უფრო წინ წავიდნენ. რეალურად ჩვენ შევქმნით განსხვავებული კონცეფცია, ამათვის ეს კონცეფცია გამოიხატება არა მარტო სერვის ცენტრის, რასაც ჩვენ ლაუნჯს ვეძახით, სერვის ცენტრის დიზაინში, რომელიც არის უნიკალური. თავის საქართველოში არამედ მთელ მსოფლიოში, იმიტომ არავის ესეთი კონცეფცია არ უნახია. არამედ ასევე მოხმარებელთან ურთიერთობაში იმ ბანკირების კვალიფიკაციაში, რომელი ბანკირებიც ამათ ემსახურებიან რეალურად. იმ პროდუქტის და იმ სერვისის მიწოდებაში რა პროდუქტსაც და რა სერვისაც ჩვენ მოხმარებელს თავაზობთ. ეს არის პროდუქტი, ეს არის იპოთეკა, ეს არის ბარათი. ეს რეალურად ჩვენ ამოცანა რა არის სოლოს? ამოცანა არის რომ ვიყოთ ჩვენ თითოეული სოლოს, რასაც ჩვენ კლიენტურას ვუძახით, სოლოს ყოველდღიური ცხოვრების ნაწილი. რეალურად ამოცანა არის რომ ვიყოთ მაშინ, როცა ამ ხალხმა უნდა მიიღონ თავისი ცხოვრებისთვის მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებები, როგორც არის ბინის შეძენა მაგალითად, ავტომობილის შეძენა და ცესხი კი არ მეცდ არამედ უყუროთ გადაწყვეტა თუ რა ოპტიმალური და საუკეთესო პირობებით აღოსრობის შევასრულებინოთ ეს სოლო. ცალკე ძალიან მომწონს ის კომფორტი ზონა, რომელიც სოლოს უკავშირდება, როცა იგივე იმ ლაუნჯში მისვლისათვის საპარკინგო ადგილთან დაკავშირებით, დახოდრებულ ყავასთან დაკავშირებით, ბევრ სხვა დეტალთან დაკავშირებით ამ ყველაფერს ითვალისწინებთ. გიორგი მაცაღანში ყველას განსხვავებული ადამიანი არის, ყველა სოლოს თავისი ცხოვრება, ყველა სოლოს თავისი გეგმებიდან ერთნაირი რო იყოს, მართლაც ეგ აქვს. არა, ხო შეიძლება რაღაც მახასიათებლები იყოს სფეროების მიხედვით, კატეგორიების მიხედვით. ხო, ეგ არის ამოსავალი. აი ამ ადამიანების და ასეთი მრავალფეროვნების გარშემო დაახლოებით რა რაოდენობის, თქვათ, მიმართულების იგივე ბანკირები, პირადი ბანკირები არიან თქვენი გათვლებით განაწილებულები, რომ ყველას როცა გადაწყვეტილებებზე ვსაუბრობთ, ეს ნიშნავს, რომ მისი ცხოვრების რაღაცა ინფორმაციას თლიანად უნდა ფლობდეს და იზიარებდეს და ბევრ თქვათ გარემოებებს ითვალისწინებდეს. რა მასშტაბზე გვაქვს საუბარი მთელი საქართველოს მასშტაბით? მთელ საქართველოში ჩვენ გვაქვს დღესდღეობით 12 ლაუნჯი. რეალურად ეს არის ძირითადად თბილისი და არის 3 ქალაქი თბილისის გარეთ, ეს არის თელავი, ეს არის ქუთაისი, ეს არის ბათუმი. თუმცა ამბიცია გვაქვს რომ გავიზარდოთ ბუნებრივია. ხა უშუალოდ ის ადამიანები, ის ბანკირები, ვისაც მოხმარებელთან აქვს, სოლოთან აქვს შეხება, ეს არის 110 დღეს მდგომარეობით. და ბუნებრივია იზრდება. იმიდან გამომდინარე, რომ ჩვენ გვაქვს ლიმიტი ერთ ბანკირზე, იმიტომ რომ ხარისხი არ დავარდეთ, ერთ ბანკირზე გარკვეული ადამიანების მეტი, გარკვეული სოლოების მეტი ვერ ემსახურება, იმიტომ რომ როგორც იზრდება, ამათებს ბანკირებს ბუნებრივია. ეს რაც შეეხება ბანკის ნაწილიდან. ასევე არის გუნდი, რომელიც აღნიშნავ რომ სოლო არ არის მარტო ბანკი, სოლო არის უფრო მეტი ბანკი, უფრო მეტი ვიდრე ბანკი, ეს არის ასევე ლაიფსტაილი რეალურად. ასევე არის გუნდი, დღეს არის ვაკაციანი გუნდი, რომელიც მუშაობს ამ ადამიანების ცხოვრების წესზე, რომ რეალურად ვაკაციანი, ხო? ვაკაციანი ჯგუფი. ესეც მზარდია, იქიდან გამომდინარე, რომ ბიზნესიც მზარდია და არ ვასახლებ ახლა იმ ადამიანებს, ვინც უკვე ბანკში არის, სათავო ოფისში არის და მეც მოდიოდ მუშაობს, რომ ჩვენი სოლო იყოს სოლოს კეთილდღეობას ეს. ანუ მე სოლოს ძალიან ბევრი მოდი ვთქვათ ბენეფიტი აქვს. ბევრგან მომისმენია და ბევრისგან შემშურებია, მათ შორის ის თქვათ შესაძლებლობები, რომელსაც სოლოს სტატუსის ქონა ადამიანს აძლევს, მათ შორის არის იგივე ხელოვნების, სპორტის, კულტურის სხვა მიმართულებით შესაძლებლობები. რატომ ჩათვალეთ, რომ საერთოდ ეს ჭირდებოდა სოლოს? ცხოვრების სტილი ახსენეთ და ეს ადამიანები, სოლო ადამიანები არიან ამ მიმართულებით დაინტერესებულები. ეს იყო რაღაც გამოკითხვის შედეგი, ეს იყო დაკვირვების შედეგი. რატომ გადაწყვეტოთ, თუ თქვენ გადაწყვეტოთ, რომ შეგექმნათ მათთვის ესეთი ცხოვრების სტილი, ან თქვენ ყოფილიყავით ცხოვრების სტილის გარკვეული მოკარნახეები? ისა მოკარნახე ჩვენ რეალურად ჩვენ მომხმარებელთან ერთად ვიზრდებოდით. სოლო მომავალ წელს გახდება 10 წლის. ეს 10 წლის ურთიერთობა, 10 წლის გამოცდილება რასტოგროვდა გვაჩვენებდა იმას, რომ სოლოს არ უნდა მარტო საბანკო მომსახურება, სოლოს უნდა უფრო მეტი ვიდრე საბანკო მომსახურება. და მე ამ ანალიზის და მონეტათა ბაზის ანალიზის შედეგად აღმოვაჩინეთ ის მიმართულებები, რაც ამ ხალხს აინტერესებს. ჩვენ აქამდე მუშაობდით, რეალურად ქონდა ორი მიმართულება, ეს იყო გართობა, მოგეხსენებათ ალბათ, რომ მუდმივ წელიწადში ერთხელ ან ორჯერ სულ გვაქვს ჩვენ რაღაც დიდი კონცერტი, ეხლა ჩატარდა ელტონ ჯონის კონცერტი. და ეს იყო ჟურნალი ვოიაჟერი, რომელიც რეალურად კვარტალში ერთხელ ჩვენ ისევე როგორც სოლო ლაუნჯის ფანჯრებში ერთ-ერთ ქვეყანას ვირჩევთ და იმ ქვეყანაზე გვაქვს ვოიაჟერიც იმ მომხმარებელს ვინც მოგზაურობს ისტორია. ხო, მთელი ისტორია ბუნებრივია. ეხლა ვამატებთ ასევე ორ მიმართულებას. ორი მიმართულება ის იქნება ერთი ჯანსაღი ცხოვრების წესი, რაც არის საკმაოდ აქტუალური და ჩვენ გონია რომ
იმისთვის რომ ადამიანი იყოს წარმატებული, აუცილებლად პირველი არის ჯანმრთელობა და იმისთვის რომ ჯანმრთელი იყოს, უნდა ცხოვრობდეს ჯანსაღი ცხოვრებას. ამაზე არის მთელი სტრატეგია აღებული და მეორე ეს არის განათლება. განათლება რომელიც ასევე აქტუალურია ჩვენთვის და მუდმივად ჩვენ აქამდე ვცდილობდით და უფრო მეც შევესწრებით რომ მოხმარებლის აქტუალური საკითხები რაც არის იმაზე ჩამოვიყვანოთ ექსპერტები, არა მოვიყვანოთ ექსპერტები არა მარტო საქართველოსდან, არამედ სხვა ქვეყნებიდან და სხვა წამყვანი უნივერსიტეტებიდან მე ჩავუტარებენ ლექციებს. ანუ ესე იქნება გესპიკერები, ფაქტიურად, რამაც ეს არის ხოლოსოლებისთვის. და იქნება ძირითადად მიმართულება სპორტი და განათლება. არ არის მარტო სპორტი, ეს არის არა სპიკერები არის ნებისმიერი რაც მათ აინტერესებს. ხა რეალურად ჩვენ საკითხს, განსახილველ საკითხს ვადგენთ ისე რომ ვეკითხებით ინტერესთა სფეროებს რა არის და იმის და მიხედვით ან ეს არ არის ჩვენ კანახოთ რეალურად ჩვენ ვაძლევთ იმას რაც მათ უნდათ. გამოკითხებით. კიდევ ერთი გამოწვევა, სოლო დაკავებული ადამიანია, ჩემი გადმოსახედა, ჩემი წარმოსახვით, წარმოდგენით, მთელი იმ კომპონენტების გათვალისწინებით, რომელიც სოლოს უკავშირდება. რამდენად აქვთ დრო სოლოებს, რომ შემოთავაზებულ ღონისძიებებს, კურსებს, ტრენინგებს, სასწავლო თქვათ გარკვეულ გაკვეთილებს დაესწრონ? ბუნებრივია აქვთ, იქიდან გამომდინარე რომ ძალიან დიდი მოთხოვნა არის, როგორც წესი განათლების სემინარებზე ძალიან დიდი მოთხოვნა არის. როგორც წესი, აი ყველა კონცერტზე ძალიან ბევრი ადამიანი მოდის და თითქმის უაშლაგით მიდის ყველა კონცერტზე. ელტონ ჯონზე მეცაც გეტყვით, ელტონ ჯონზე ერთი დღე არ იყო საკმარისი და ჩვენი სოლოების თხოვით მეორე დღე დავამატეთ. გართობისთვისაც ახლა უყურებთ ჩვენ მოდმევათ როგორ მოძრაობს, ხო, ეს ადამიანები და რამაც დაკავებულობიდან გამომდინარე, რაც ანამახსენა, იგივე ეს დისტანციური მომსახურებები, რომელიც იხვეწებოდა მუდმივად ინტერნეტ ბანკინგი და მობილ ბანკინგის მიმართულებით. გრძელდება ახალი პროდუქტები იგეგმება თუ აი რა მიმართულებით იქნება. მე რამდენადაც ვიცი, ეს დისტანციური მუდმივად იყო ყოველ შემთხვევაში ჩემთვის. იცით როგორ არის, ეგ აუცილებელია, ხა ის ორგანიზაცია, რომელიც არ აეწყობა დღევანდელ მოთხოვნებს, რაც არის ციფრულ მიმართულებაში უფრო აქტიური მოღვაწეობა, ბუნებრივია გავარდება ბაზიდან. ამიტომ ჩვენც მანდ ვართ ბუნებრივია, ჩვენ გვაქვს ერთ-ერთი საუკეთესო მობილური ბანკი სოლოსთვის და ეს არ არის ისეთი სასრული პროცესი რა, მუდმივად განახლებადი პროცესია. ყოველ თვე რაღაც ახალი უნიკალური თვისება ემატება ჩვენ მობილურ ბანკს რეალურად. ეს გრძელდება, არის მუდმივი აპგრეიდი. საქართველოს სოლო 10 წელი ახსენეთ და არ იყო ხო, 10 თქმის 10 წელი გამოდის. მაინც არ იყო ისეთი აღქმადი, როგორიც აი რა ფილმებში რო გინახავს. დღეს არის თუ არა უკვე სოლოს კლიენტი რომ მიდის სადღაც სოლო ბარათის წარდგენა რო ხდება, რომ ეს უკვე ნიშნავს ბევრ სხვა, თქვათ, გარემოებების გათვალისწინებას ნებისმიერ. მე უკვე საინტერესო ხდება შედებასოებას და მე გეცეს გეტყვი, დღეს უკვე ესეთი დაბრენდილია ფაქტიურად მე ვარ სოლო, რო შედის ადამიანი იძახის რომ მე ვარ სოლო და იქ ყველაფერი ნათელია. მე ესე ვიტყოდი. განსხვავებული რეალობა დგება სოლოს წინაშე რეალურად ბევრ სიტუაციაში. კომპილაცია ძალიან ბევრი ინტერესის, რომელიც გამოკითხულია თითოეული ამ კლიენტიდან გამომდინარე. თითოეული არ ნიშნავს რომ 40,000-ივე იყო, მაგრამ რაღაც ტრენდი იქნება და იქიდან გამომდინარე არის ინტერესი შექმნილი, იმიტომ რომ როცა ჩამოიყვა ძალიან მაღალი დონის სპიკერს, შანსი არ არის ამის დრო არ ნახო, მაგალითად არ ჩამოდო მიკროფონი და არ წახვიდე და არ მოусმინო იმ სპიკერს, ან არ გადადო ყველაფერი და არ მოусმინო მესამე დღეს. ელტონ ჯონს მესამე დღე. კარგი წარმატებები. იმედია იუბილემდე კიდე შევხვდებით სოლოსი, იმიტომ რომ კიდევ ბევრი სიახლე იგეგმება საქართველოს ბანკში. მანამდე მადლობა საქართველოს ბანკის გენერალური დირექტორის მოადგილეს ამას კუკუაძეს. საკმაოდ საინტერესო საუბრისთვის რეკლამაზე გავიდეთ, გავაცილეთ თუმას და მალე დაგიბრუნდებით. დიდი მადლობა. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის.
ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. აუბრუნეთ პირდაპირ ეთერში ტრადიციულად ჩამოგვერდა ელენე კვანჯელაშვილი და ცოტა ბუკა პეტრიშვილის თემატიკის გავლენა გვექნება მის წარდგენაში და ავანონსებთ რა თქმა უნდა ანალიტიკის ეთერსაც თუმცა იქამდე ძალიან საინტერესო სიუჟეტი მოგვიწევდა ელენემ რომელსაც უფრო დეტალურად თავად ისახავს ელენე დილამშვიდობის დილამშვიდობის ის იშვიათი შემთხვევა როდესაც ფურცლებით ჩემი რიცხვებით და გაანგარიშებებით არ მოგადექით ამ დილა ადრიან იმიტომ რომ ყველაფერი არის იმ სიუჟეტში რომელსაც სულ ცოტა ხანში ვნახავთ საკმაოდ საინტერესო კვლევა არის რომელიც G4G-ის ფარგლებში მომზადდა და ცდილობს იპოვოს ესე ვთქვათ სარგებლის გადაკვეთები, რაც საქართველოს შეიძლება მიიღოს ერთის მხრივ ჩინეთთან გაფორმებული თავისუფალი ხელშეკრულება და მეორეს მხრივ DCFTA-ი, TBS-ი, რომელიც არის საკონსულტაციო კომპანია, რომელმაც ითანამშრომლა G4G-სთან, მოახდინა 12 სასაქონლო ჯგუფის იდენტიფიცირება, რომლებსაც აქვთ პოტენციალი, რომ წარმოებულნი იყვნენ საქართველოში ისეთნაირად, რომ მათ დააკმაყოფილონ DCFTA-ის წარმოშობის წესები და აქედან ევროკავშირის ბაზარზე უკვე გავიდნენ, ესე ვთქვათ, ბაჟის და გადასახადის გარეშე. შეხოთაშორის სულ რამდენიმე ეთერის წინ ჩვენ სტუდიაში ყავდა სტუმარი სათამაშოების მწარმოებელი კომპანიის წარმომადგენელი, რომელიც უბრალოდ ანალოგიურ თემატიკაზე აკეთებს აქცენტს, რომ რეალურად ჩინეთი არის დაინტერესებული და ევროპული კომპანიები არიან დაინტერესებული, რომ საქართველოში წარმოებული სათამაშოები საქართველოდან, იმიტომ რომ ლოკაცია ბევრად ხელსაყრელი არის და ბევრი ფაქტორის გათვალისწინებით მათთვის მნიშვნელოვანი იქნება, რომ არა ჩინეთიდან თქვა წამოიღონ, არამედ საქართველოდან გაიტანონ ეს პროდუქტი. არის თუ არა ამ კვლევაში ეს დაფიქსირებული? ამ ესე დეტალურად არ არის. ამ კვლევის ავტორები ამბობენ, რომ საბოლოო ჯამში, ესე ვთქვათ, ეგრეთ წოდებული feasibility study, ანუ ტექნიკურ-ეკონომიკური დასაბუთება და ასევე კონკრეტული საინვესტიციო წინადადებები უკვე უნდა მოამზადოს და ამაზე უკვე უნდა იმუშაოს საქართველოს მთავრობამ. ეს არის ეგრეთ წოდებული, ასე ვთქვათ, მოსამზადებელი კვლევა, რომელიც და არც ის არის გათვლილი და უშუალოდ ტრანსპორტირების ხარჯი სადუფრო ძვირი იქნებოდა. ანუ ესე ვთქვათ, როგორც იყო მაშინ, რომ ამერიკაში წარმოებული გადიოდა და ესე ვთქვათ, ბაჟის გარეშე მიდიოდა ევროპაში, თუ აქედან რომ წავიდეს ევროპაში. ამ დეტალებს ხადია, რომ სჭირდება დამუშავება, მაგრამ თავისი არსით ეს კვლევა არის იმ ტიპის კვლევა, სადაც კონკრეტული პროდუქტები არის იდენტიფიცირებული, სადაც დათვლილია კონკრეტულად რა ზარალი და რა დეფიციტი შეექმნა, ესე ვთქვათ, ჩინეთს სწორედ იმიტომ, რომ GSP მისთვის გაუქმდა და რეალურად უცების აღმოჩნდა იმ რეალობის წინაშე, რომ უნდა, ესე ვთქვათ, გაუძვირდა პროდუქცია, რომელიც გახონდა ევროკავშირში და ცხადია ამან ევროკავშირის ბაზრის მნიშვნელოვანი წილი დააკარგვინა და ჩინეთისთვის ევროკავშირი არის ძალიან სერიოზული სავაჭრო პარტნიორი. ამიტომ ვფიქრობ, რომ ნამდვილად აქვს პოტენციალი, ესე ვთქვათ, ამ კვლევის გაგრძელებას, მათ შორის მთავრობის დონეზეც, აი რასაც დაახლოებით Invest in Georgia აკეთებდა ადრე ჩვენ რამდენიმე ეგეთი წინადადება, კი, განხილული გვაქვს. ვფიქრობ, რომ შეიძლება ნამდვილად გქონდეს პოტენციალი და რეალურად შესაძლებლობა გაჩნდეს, რომ ჩინური წარმოებები გადმოვიდნენ საქართველოში. თუმცა კიდევ ერთხელ ამას კიდევ შეიძლება რა რეკომენდაციებია ესე კონკრეტული რიცხვები სასაქონლო ჯგუფები ყველაფერი შეგვიძლია. მოდი ვნახოთ და ეჭვი მაქვს რომ სიუჟეტის შემდეგ გვექნება კიდე რაღაცა გარკვეული სასაუბროც. ვნახოთ ელენე კვანჯელაშვილის მომზადებული სიუჟეტი ამ თემაზე. ჩინეთს აქვს შესაძლებლობა ისარგებლოს საქართველოს DCFTA-ით და აღიდგინოს ევროკავშირის ბაზარზე ექსპორტისთვის განკუთვნილი სატარიფო სარგებელი, რომელიც მას შემდეგ დაკარგა, რაც შეერთებულმა შტატებმა GSP მექანიზმი გააუქმა. ასეთია მთავარი დასკვნა, რომელიც კვლევითმა ორგანიზაცია TBS-იმ პროექტ G4G-ის ფარგლებში დადო. ევროკავშირი ჩინეთის უმსხვილესი საექსპორტო ბაზარია. ძირითადი ფაქტები ასეთია. ჩინეთი და ევროპა ყოველდღიურად საშუალოდ 1 მილიარდი ევროს მოცულობით ვაჭრობს. ევროკავშირს ჩინეთიდან შემოაქვს ინდუსტრიული და სამომხმარებლო პროდუქცია, ტექნიკა და აღჭურვილობა, ფეხსაცმელი და ტანსაცმელი. ევროკავშირს ჩინეთში გააქვს ტექნიკა და აღჭურვილობა, ავტომანქანები, თვითმფრინავები და საავიაციო ნაწილები და ქიმიკატები.
მას შემდეგ რაც ამერიკამ ჩინეთს GSP გაუქმა, ჩინეთს ევროკავშირში ექსპორტისთვის განკუთვნილ მთელ რიგ პროდუქტებზე ბაჟის გადახდა მოუწია, რამაც გააძვირა მისი წარმოება და მნიშვნელოვნად დააკარგვინა ევროკავშირის ბაზრის წილი მთელი რიგი პროდუქტებისთვის. დეტალურად განვიხილოთ ის ხუთეული, სადაც დანაკარგი განსაკუთრებით მაღალია. ამისთვის TBS-ი ერთმანეთს ადარებს 2014 წლის მონაცემებს, როდესაც GSP მოქმედებდა და 2016 წელს, როდესაც GSP სრულად გაუქმდა. პულოვერები, კაბები, პალტოები და სხვა მსგავსი პროდუქტები მოქსოვილი ან შეკერილი, დეფიციტი 1.5 მილიარდი ამერიკული დოლარი. ფეხსაცმელი რეზინის ძირით, ორთოპედიული, სპორტული ან სათამაშოების ფეხსაცმელების გამოკლებით. დეფიციტი 1 მილიარდი ამერიკული დოლარი. ქალის ან გოგოს პიჯაკები, ჟაკეტები, კაბები, ქვედაბოლოები, მოკლე და გრძელი შარულები. დეფიციტი 918 მილიონი ამერიკული დოლარი. ჩანთები, ჩემოდნები, სასკოლო ჩანთები, კამერის, სათვალის, მუსიკალური ინსტრუმენტები, იარაღის ჩიხოლები და სხვა მსგავსი პროდუქტები. დეფიციტი 854 მილიონი ამერიკული დოლარი. კაცების ან ბიჭების პალტოები, მანქანის ჩიხოლები, სათხილამურო კომბინიზონები. დეფიციტი 764 მილიონი ამერიკული დოლარი. აქვს თუ არა საქართველოს იმის პოტენციალი, რომ ამ და სხვა პროდუქტებთან მიმართებით დააკმაყოფილოს DCFTA-ის მიერ დადგენილი წარმოშობის წესები და მოთხოვნები იმისთვის, რომ პროდუქტის საქართველოში წარმოებულად ჩაითვალოს და DCFTA-ის ფარგლებში მისი ევროკავშირის ბაზარზე გატანა ბაჟის გარეშე იყოს შესაძლებელი. ამ კითხვაზე დადებითი პასუხის შემთხვევაში გრაფიკულად გამოსახული ხუთეული ცნათლად აჩვენებს, რამხელა მოტივაცია შეიძლება გაუჩნდეს ჩინეთს წარმოება საქართველოში გადმოიტანოს. TBS-ი საქართველოში ჩინური წარმოებისთვის მიმზიდველი 12 სასაქონლო ჯგუფი გამოყო, რომელშიც 47 პროდუქტი გააერთიანა. ამასთან გაითვალისწინა საქართველოს ბაზარზე არსებული შესაძლებლობები ნედლეულის, სამუშაო ძალის და სხვა მიმართულებებით იმისთვის, რომ ჩინური საწარმოების მიერ წარმოებულმა საბოლოო პროდუქტმა დააკმაყოფილოს DCFTA-ის წარმოშობის წესები, პროდუქტი საქართველოში წარმოებულად ჩაითვალოს და ევროკავშირის ბაზარზე კონკურენტული ფასით გავიდეს. ამ პროდუქტებს შორის ჩვენს მიერ ნაჩვენები ხუთეულიც მოხდა, რომელიც GSP-ის გაუქმების შემდეგ ჩინეთისთვის დაიბეგრა და ბიზნეს და ქვეყანას შემოსავალი მნიშვნელოვნად შეუმცირა. კიდევ ერთი სფერო ტექსტილია, სადაც საქართველოს უკვე დიდი გამოცდილება აქვს დაგროვილი. შეგახსენებთ, რომ მსოფლიო ჩემპიონატზე ხორვატიის ნაკრებს საქართველოში შეკერილი ფორმა ეცვა. საქართველოს რეალური შესაძლებლობა უჩნდება ჩინეთიდან ევროკავშირის ბაზარზე ტექსტილის წარმოების დარგში 19% შემცირებული ექსპორტის მაჩვენებელი გააუმჯობესოს. რიცხვებში ეს შემცირება 3.5 მილიარდი ამერიკული დოლარია. კვლევის ავტორებს ესმით, რომ პროდუქტების გამოვლენა საკმარისი არ არის. ახლა ყველა მიმართულებით კონკრეტული საინვესტიციო წინადადებები უნდა მომზადდეს იმისთვის, რომ საქართველოსთვის არსებული პოტენციალის კონტურები კიდევ უფრო მკვეთრად გამოიკვეთოს. ამ მიმართულებით კვლევის ავტორებს საქართველოს მთავრობის მიმართ კონკრეტული რეკომენდაციები აქვთ. ყველა იდენტიფიცირებული სასაქონლო ჯგუფისთვის მომზადდეს ტექნიკურ-ეკონომიკური დასაბუთება. მომზადდეს კონკრეტული საინვესტიციო წინადადებები თითოეული სასაქონლო ჯგუფისთვის. თითოეული ამ ჯგუფის მიხედვით მოხდეს ჩინური კომპანიების იდენტიფიცირება და თარგეტირება. მოიწყოს პირისპირ შეხვედრები სამიზნე ჩინურ კომპანიებთან მათი დარწმუნების მიზნით, რომ წარმოება გადმოიტანოს საქართველოში. ჩინეთს საქართველოსთან ეკონომიკური თანამშრომლობის დიდი გამოცდილება აქვს. 2017 წლის წინასწარ მონაცემებს თუ შევხედავთ, ჩანს, რომ ჩინეთის წილი საქართველოს მთლიან ექსპორტში 7.6%-ია, ანუ მეხუთე უმსხვილესი საექსპორტო ბაზარია. რაც შეეხება იმპორტს, მთლიან იმპორტში ჩინეთის წილი 9.2%-ია, ანუ მესამე უმსხვილესი საიმპორტო ბაზარია. თავისუფალი ვაჭრობის შესახებ ხელშეკრულების ხელმოწერა და საქართველოს ჩართულობა ერთი გზა, ერთი სარტყელის ინიციატივაში ჩინეთთან ეკონომიკური თანამშრომლობის პოტენციალს კიდევ უფრო მეტად ზრდის. სწორედ ამიტომ, როგორც ამ კვლევის რიცხვები აჩვენებს, ფოკუსირებული და თანმიმდევრული მიდგომის საფუძველზე შესაძლებელი ხდება კონკრეტული შედეგების მიღწევა, პირდაპირ უცხოური ინვესტიციების ახალი ტალღა ჩინეთიდან, ტექნოლოგიური ტრანსფერი, ექსპორტი და სამუშაო ადგილები. აქვს თუ არა ანალოგი ელენე კვლევას, რომლის ფაქტიურად სატელევიზიო ვერსია ვიხილეთ ახლა საქართველოში, იგივე ჩინეთთან მიმართებაში, მას შემდეგ რაც ჩინეთთან გაფორმდა სახელმწიფოთა შორის ხელშეკრულება, ანუ გაგიგია თუ არა აქამდე რაიმე სხვა ტიპის ანალოგიური კვლევა, რომელიც ესე დეტალიზაციას მოგცემდა შესაძლო პრიორიტეტებზე და პერსპექტივებზე. გამიგია, იმიტომ რომ ჩინეთთან თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულებაზე, როდესაც მიდიოდა მუშაობა, იქ ჩატარდა კვლევა, რომელიც აჩვენებდა, თუმცა არ შემიდარებია, ესე ვთქვათ, რამდენად შეიძლება
შეიძლება იყოს იმ კვლევაში ის პასუხები, რა პასუხები. თავრობის გარდა, რომელიც ვიდრე სიუჟეტს ვნახავდი და აღნიშნე, რომ ეს მისაყოლი ამბავია. რა უნდა გაკეთოს კერძო სექტორმა? მოდი შევშვეთ კერძო სექტორს და მთავრობას ერთის მხრივ თუ გინდა არასამთავრობო სექტორსაც. რა არის გასაკეთებელი საიმისოდ, რომ ეს კვლევა არ დარჩეს სიუჟეტის ან კვლევის ამარა, სად უნდა იაქტიუროს ბიზნესმა, სად უნდა იაქტიუროს მთავრობამ საიმისოდ, რომ რაღაცა პრაქტიკულზე გავიდეთ უკვე, რომ ყველაფრის ასე ვთქვათ შედარება გავაკეთოთ. გიორგი, ფიქრობ და ამ ნაწილში ვეთანხმები კვლევის ავტორებს, რომ ნამდვილად ამ ტექნიკურ-ეკონომიკური დასაბუთების გარეშე რთული იქნება ბიზნესმა დამოუკიდებლად გადაწყვიტოს ის თუ ესე ვთქვათ რამდენად რეალისტური არის ის რასაც ეს კვლევა აჩვენებს, ანუ რამდენად უნდა ამაში ინვესტირება ბიზნეს დამოუკიდებლად. აი ეს კითხვაა და რამდენად შეიძლება რა არის შეიძლება დაინახოს შენი აზრით, ანუ გამომდინარე რა ტიპის შიშებიდან ჩინეთ მე ვიცნობ ბიზნესმენებს, რომლებიც ამ სტუდიაშიც ბევრი დადიან, რომლებიც პირდაპირ არ მიესალმებიან ესე კარის გახსნას ჩვენს სახელმწიფოებს შორის მიუხედავად იმისა, რომ დიდ პოტენციალს ხედავენ ექსპორტისას იმ მიმართულებით, მაგრამ უფრო მეტ რისკებს ხედავენ იმპორტის თვალსაზრისით. ცხადია, ეგ იყო კიდევაც ხომ, რომ პირველი რამდენიმე ესე ვთქვათ წლის განმავლობაში სავარაუდოდ იმპორტი უფრო ჩქარი, რა თქმა უნდა. თან როცა საქმე გვაქვს ჩინეთთან. თან მით უმეტეს, როდესაც საქმე გვაქვს ჩინეთის ბევრ სახელმწიფოს ეშინია, მოდი ესე. ერთადერთი ქვეყანა, რომელთანაც მაინც მოახერხა ტრამპმა ომი, ოღონდ სავაჭრო ომი, ეს მაინც აღმოჩნდა ჩინეთი 200 მილიარდიან პაკეტზე. ამან ძალიან სერიოზული ასახვა უკვე გუშინვე ბირჟებზე ნავთობის ფასზე, რომელსაც მაინც 7%-იან კლებას მაინც ჩამოშლა უწოდა ყველამ და პირდაპირ ამას უკავშირებენ ჩინეთის თემას. ელი თუ არა, რომ ჩინეთი იქნება უფრო პროაქტიული ჩვენს ორ პატარა საქართველოს და დიდ ჩინეთს შორის ურთიერთობაში უფრო პროაქტიული თუ იმძლავრებს რაღაცა ამ პრიორიტეტებიდან გამომდინარე ტექნიკური დასაბუთების შემდეგ ქართული პრიორიტეტებიდან არის, მაგრამ რიცხვები ხომ ნახე, ანუ უცებ მილიარდნახევრიანი, ესე ვთქვათ, დანაკარგი, 3.5 მილიარდიანი დანაკარგი. ანუ რიცხვები ნამდვილად ძალიან შთამბეჭდავია. ჩინეთისთვისაც კი. ეს, რა თქმა უნდა, არის სავარაუდოდ мотиваცია, რომ თუ კი შესაძლებლობა არსებობს, რომ ამ, ესე ვთქვათ, ბაჟისგან გათავისუფლდეს და ისევ კონკურენტული ფასით დაუბრუნდეს ევროკავშირის ბაზარს, ვფიქრობ, რომ ამ კუთხით პროაქტიული იქნება, მაგრამ აი ტრანსპორტირების ხარჯი რამხელა, რამდენად ადვილად შეიძლება ტრანსპორტირება და ასე შემდეგ, აი ეს კითხვები ცხადია, რომ ჩნდება. კარგი, ამასობაში მიუხედავად იმისა, რომ ეს თემა გემრიელად დავგეგმეთ რამდენიმე დღის წინ და უმაღლეს დონეზე აგერ წარმოგიდგინოთ კიდე ცელენემ, მოგვეწია ის, რომ ანალიტიკის მორიგი გამოშვების დღეს მიდის საკმაოდ სერიოზული განხილვა და არც მეტი არც ნაკლები საქართველოს მთავრობის ახალი შემადგენლობისა საქართველოს პარლამენტში, რომელსაც დიდი ალბათობით ხვალ დაამტკიცებენ. ყოველ შემთხვევაში ოფიციალური თბილისი ცდილობს, რომ ეს ყველაფერი ხვალ დასრულდეს. მე ვიცი, რომ ამ თემასაც შეეხებით და გვაქვს მცდელობები, რომ პარალელურად საკომიტეტო მოსმენებისა თუ სხვა ფორმატში, როგორც მიმდინარეობს პარლამენტში, თქვენ ცდილობთ, რომ იყოს პირდაპირი ჩართვები საიმისოდ, რომ განსაკუთრებით ალბათ ეკონომიკურ ის იდეაში ზოგადად ეკონომიკური გუნდი შეიცვალა საბოლოო ჯამში მარტო. ხო, ამიტომ მთავარი პროკურორი გადამდგარი იყო და ფაქტია, რომ ვიღაცა უნდა შერჩეულიყო, მაგრამ თუ ცვლილებებზეა საუბარი, ეკონომიკური გუნდია. ამიტომ გეგმავთ თუ არა ამ კუთხითაც ანალიტიკაში დღეს ჩართულობას პარლამენტში. ცხადია, გეგმავთ ამ ეტაპზე, რაც ვიცი არის ის, რომ ბატონი რომან კაკულია მზად არის ჩაგვერთოს და გვესაუბროს. ახლა გეგმავთ უმცირესობაც რომ ჩავრთოთ, ამაზე მუშაობთ. საკმაოდ საინტერესო გზავნილები იყო, ასე ვთქვათ, ეკონომიკის მინისტრი, რომელიც
ამბობს, რომ ინდუსტრიალიზაცია არის მნიშვნელოვანი, ფინანსთა მინისტრი, რომელიც ამბობს, რომ მაქსიმალური დიჯიტალიზაცია იქნება მისი მიზანი. ანუ ასე ვთქვათ, რადიკალურად განსხვავებული ხედვებია განვითარებასთან დაკავშირებით და ცხადია მიცნობთ დიჯიტალიზაციასთან კორელაცია როგორ შეიძლება რომ ვერ დაინახოს და მე-21 საუკუნეში ყველაფერთან კორელირებს. ბატონი ქობულიას გულისხმობ ბექგრაუნდიდან გამომდინარე უფრო ნაკლებად ამ განცხადებების ერთმანეთთან ინდუსტრიალიზაციიდან გამომდინარე კი მესმის სრულიად განსხვავებული თქვათ მაჭავარიანი ქობულია არაუწყებებიდან გამომდინარე მივხვდით საერთგენაც მიყავს გაციფრულება და ინდუსტრიალიზაცია მაგრამ აქ რაიმე შესაძლო კვეთას ვერ ხედავ? რა თქმა უნდა ვხედავ თქო ამას ვამბობ რომ ხა გაციფრულება 21 საუკუნეში ყველგან არის და ყველაფერთან კორელირებს უბრალოდ ჩემთვის ინდუსტრიალიზაცია ანუ არ არის ანუ სერვისებზე ორიენტირებული ქვეყანა თუ კი აქამდე ამაზე ვსაუბრობ თუ კი ვსაუბრობ ტურიზმზე თუ კი ვხედავთ რომ რეალურად ანუ მაგალითად საყოველთაო ჯანდაცვამ რომელიც არის ესე ვთქვათ თანაბრად გადანაწილება ყველაზე ვერ მოიტანა სიგარების დაძლევა მაგრამ სამაგიეროდ ეკონომიკურ ზრდაში ძალიან დიდი წვლილი შეიტანა რეკორდულიც კი ტურიზმის განვითარებამ ანუ ისევ რატომ ვლაპარაკობთ ინდუსტრიალიზაციაზე ისევ რატომ ვლაპარაკობთ შემოსავლების თანაბრად გადანაწილებაზე, როდესაც ვხედავთ, რომ გვაქვს შესაძლებლობაც და როგორც აღმოჩნდა, არის ახალი ეკონომიკური გუნდი, ეგრეთ წოდებული ჯინის კოეფიციენტიდან გამომდინარე, სხვა ბოლო თემატიკიდან გამომდინარე, ხა ჯინი ნაკლებად უხსენებინა. თუნდაც UNICEF-ის კიდე სხვა, UNICEF-ი ტრაგიკომედია. ანუ არათანაბარად გადანაწილება დოლათის, რომელიც მუდმივად იყო, ამას არ აქმნებდნენ პირდაპირ ბოლო გზავნილებს, რაც ბანკების მიმართ გააკეთეს და მთლიანად საფინანსო სექტორის. ხო არ იყო ინდუსტრიალიზაციის ავტორისგან, მომავალი ეკონომიკის მინისტრისგან უფრო გზავნილი, რომ დოლათი, რომელიც ჯერ კიდევ ძალიან ცოტა იქნება საქართველოში, მაგრამ ჭარბად იქნება დიდრებისთვის, რომ ეს გადანაწილდეს ყველაზე. მე ჩემისეულ თარგმანს კი არ უკეთებ ბატონი ქობულიასთან. ვცდილობ მისი გზავნილები ამოვიკითხო ბახტაძის ძველი გზავნილებიდან. ეს მაინც ბახტაძის კაბინეტია. ცხადია, მესმის აბსოლუტურად, რასაც ამბობ. უბრალოდ ლოგიკური კითხვები ჩნდება, რატომ უნდა გადანაწილდეს დოვლათი თანაბრად? ანუ ყველა თანაბრად შრომობს, ყველას თანაბარი უნარები გააჩნია, ყველას თანაბარი წვლილი აქვს ეკონომიკურ ზრდაში. ცხადია რომ არა. ანუ რატომ ეს იცი რა არის? ვერ ვხვდები, რატომ ვერ ვიგებთ, რომ ბიუჯეტი არ არის საიდანღაც მოტანილი ფული. ბიუჯეტი არის ჩვენი ჯიბიდან ამოღებული და შევსებული ფული. მე თუ ფულს დავაგროვებ, მინდა რომ ჩემს შვილზე გადავანაწილო და არა დავუშვათ ვიღაც სხვაზე, ხო? თანხმდებით გარკვეულ რაღაცეებზე, მაგალითად ის რომ თუ სოციალურად დაუცველია, თუ სიგატაკის გვარს ქვემოთ არის და ასე შემდეგ, კი ბატონო, ჩემი სოლიდარობა ამბობს იმას, რომ მზად ვარ ამ ადამიანებს მე დავეხმარო, იქამდე სანამ ქვეყანა ისეთნაირად არ გამდიდრდება და ისეთი პირობები არ შეიქმნება, რომ მათაც შესაძლებლობა ჰქონდეთ თავიანთი წვლილი შეიტანონ ეკონომიკურ ზრდაში. რატომ უნდა გავაზარმაცოთ? ესეთი განწყობით ხდება თავის საავტორო ანალიტიკას. დღეს 15 საათზე უნდა დაელოდოთ ელენეს ანალიტიკას. ძალიან ბევრი სხვა თემა იქნება, რომელსაც ნახავთ. და რამდენჯერმე უკვე ნახეთ ანალიტიკას ანონსში. მე ელენეს მადლობას ვუხდი, რომ ეპილოგურ ნაწილში ტრადიციულად საქმიანი დილის პარასკევი დღე დილა გაატარა. მადლობა ანა ლაპიაშვილს, მადლობა თქვენ ჩვენს მაყურებელს, რომ იყავით ჩვენთან ერთად. საქმიანი დილა დაგიბრუნდება ორშაბათს დილის 8-ს რომ დააკლდება 5 თვე კლავ ვარ თქვენთან ერთად.